Диана Трапайце. Вахо Санаия. Нино Жижилашвили. Საამშვიდობისა ეთერშია პროექტი პირველები, რომელსაც დღეს ჟურნალისტები ვახო სანაია და ნინო ჟიჟილაშვილი წარმოგიდგენთ. კვირის და დღის მთავარმა თემებმა დღეს პირველებში მოიყარა თავი ჩვენი ყურადღების ცენტრში მოექცა მთავრობა, რომლის ფორმა და შემადგენლობაც იმ სხდომაზე უნდა გაირკვეს, რომელიც ქართული ოცნების ოფისში ამ წუთებში იწყება. პარლამენტი, სადაც მუშაობა დაიწყო ხორავას ქუჩის საკითხზე შექმნილმა საგამოძიებო კომისიამ და ეკლესია, რომლის წმინდა სინოდის სხდომის ოქმიც დღეს გავრცელდა. Საინტერესო პირველები გელით სამი სხვადასხვა და ძალიან მნიშვნელოვანი სხდომის შესახებ ქართული ოცნების ოფისიდან ჩართვით დავიწყებ და შემდეგ სტუდიაში წმინდა სინოდის წევრებს მოვიწვევთ. დელთავრები და წმინდა სინოდის სხდომა. ილია მეორის კიდევ ერთი გადაწყვეტილება. ბრილიანტის ჯვარი მიტროპოლიტ შიოს. მეუფე შიო დაჯილდოვდა ბრილიანტის ჯვარი. შიოს თემა განიმარტა პატრიარქისა და როგორც იყო მოსალოდნელი და მეუფე შიო დასახელებულია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტახტის მოსახდრად. ნახდებოდა წმინდა სინოდის სხდომაზე და რა პროცესი მიდის საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში. იყო ექსაკითხი ზოგადად იმ კონტექსში, რომ ხელისუფლებამ უნდა შეძლოს აღიაროს, რომ ესე იგი ცოდვა ჩაიდინა ციანიდის საქმესთან მიმართებაში. ეს იყო ბოროტება და უნდა მოინანიოს. უკრაინის ავტოგიბელეზე მოვისმენე ჩვენ, რომ ეს საკითხი დასმული არის და ამას სწავლობს ეკლესია და შემდგომ იქნება დადგენილება მიღებული. სხდომის მონაწილეები სტუმრად პირველებში დღეს საღამოს 8-ზე. გადაცემას ვიწყებთ, როგორც უკვე გითხარით, პირდაპირი ჩართვით ქართული ოცნების ოფისიდან. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი კიკაბიძე იმყოფება ადგილზე. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სწორედ ამ სხდომაზე უნდა იმსჯელონ ახალი მთავრობის შემადგენლობის შესახებ, ასევე სტრუქტურაზე, რომელსაც პრემიერ-მინისტრი დაახლოებით 2-3 კვირაში წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. გიორგი კიკაბიძე გვეტყვის, ახლა დაიწყო თუ არა შეხვედრა, მივიდა თუ არა პრემიერ-მინისტრი და დღის წესრიგი არის თუ არა ცნობილი ამ სხდომის უფრო კონკრეტულად, ვიდრე ახლა ჩვენ გითხარ. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში შეხვედრა წუთიწუთზე დაიწყება. აქ მართველი პარტიის წარმომადგენლები უკვე ნენელა იკრიბებიან, როგორც იცით. ამ შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებენ საპარლამენტო უმრავლესობის ბიუროს წევრები, ასევე პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. შეხვედრას გაუძღვება პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. ჩვენი ინფორმაციით ამ აუდიენციას არ ესწრება პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. როგორც იცით, ამ შეხვედრაზე ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი სწორედ იქნება მთავრობის სტრუქტურული ცვლილებები. როგორც იცით, მამუკა ბახტაძის გადაწყვეტილები 14-დან 11 სამინისტრო რჩება და სწორედ ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს კონსულტაციები. ეს არის კონსულტაციების მეორე დღე და როგორც მართველი პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს შეხვედრები გამართება მომავალ კვირაშიც. სწორედ 2-3 კვირაში უნდა წარმოადგინოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ საკანონმდებლო ორგანოში შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მიზნად ისახავს მცირე მთავრობის კონცეფციას და აზე მეტ კანონ პროექტში უნდა შევიდეს ცვლილებები. ჯერჯერობით ცნობილია მხოლოდ ის, რომ ცვლილებებთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიციები აქვს თავად მართველ გუნდში, თუმცა დღევანდელ შეხვედრაზე არისაუბრებენ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით. ცნობილია მხოლოდ ის, რომ მამუკა ბახტაძე ახალ გუნდში მოიყვანს ახალ სახეებს, მათ შორის ახალი სახეები იქნებიან პროფესიული წრიდანაც, როგორც მამუკა ბახტაძემ განაცხადა. ახალი სახეები ასევე იქნებიან ჩამოყვანილები მაგალითად საზღვარგარეთიდან, თუმცა ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია მათი სახელები და გვარები. ერთ-ერთი მთავარი კითხვა კვლავ რჩება თეატრულკიანის მისამართით. ბუნებრივია, ჩვენ დღეს მართველი გუნდის წარმომადგენლებს ვკითხეთ, როგორია მათი პოზიცია იმ შემთხვევაში, თუ იუსტიციის სამინისტრო გაერთიანდება საჯანმრთელობის სამინისტროსთან ერთად. ამ შემთხვევაში იქნება თუ არა მინისტრი თეატრულკიანი. გადაწყდება ალბათ საბოლოოდ ეგ ამბავი, გუშინაც იყო ამაზე საუბარი. საბოლოო გადაწყვეტილება არ არის მიღებული, ახლა ზოგადი მონახაზი არსებობს. იცით ამ მონახაზის შესახებ, რაც შეეხება გარემოსდაცვას და სოფლის მეურნეობას. იცით ჩვენი პოზიცია, ჩვენ ყოველთვის ვითხოვდით, რომ საცალკე უნდა იყოს. ამაზეაც მიდის საუბარი. სხვა ვერსიებიც არსებობს, სხვა ვარიანტებიც არის შემოთავაზებული თვითონ ამ გაერთიანებაში გარემოსდაცვის სამინისტროს ძალიან გაძლიერებასთან დაკავშირებით და პარალელურად ეკო ომბუდსმენის შემოღებით.
Այլ դղեսաց ամազը եքնեմա սավար նախոտակա դացխտեմա։ Կայրթեն է բուսամինիս ուսուխեմ ծղանելուս կախակախշույլի թոտի ածոլուկի անի։ Հորի կարգի կանդատուրա, մագան ուլակկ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 կ
შეეხოს აი ამას გვაჩვენეს პროცესი, ამას გვაჩვენეს მაჩორის კონსულტაციების შედეგად. ის თუ რა კონსენსუსური ვარიანტი იქნება საბოლოო ჯამში წარმოდგენილი. ეს საკმაოდ კარგი არგუმენტირება პრემიერის მხრიდან თუ რატომ უნდა მოხდეს სტრუქტურული ცვლილებები ამ ფორმით, შესაბამისად კიდევ ერთხელ გავაგრძელებთ შეხებას და უკვე დღის ბოლოს გვეცოდინება რამდენად კონკრეტულად რაღაც საკითხებზე უკვე ჩამოყალიბდები დღეს საბოლოო პასუხი გექნება თუ კიდევ დაგჭირდება დღე თუ მამკა ბახტაძემ თავისი ხედვა წარმოადგინა, ჩვენ უკვე გუნდის ფარგლებში ვიხილავთ არგუმენტირებას ვისმენთ, რომელიც საკმაოდ ყარია დამაჯერებელი, მიდის უკვე დეტალებზე საუბარი. კონკრეტულად რა ცვლილებები განხორციელდება მთავრობის სტრუქტურაში, რა თქმა უნდა უკვე მონახაზები არსებობს ამისი, მაგრამ საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ეს კონსულტაციებს ძალიან აქტიური ხასიათი აქვს, რომ ყველაფერი სწორად იყოს გათვლილი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობთ. ანუ კანონმდებლობის მიხედვით ეს უნდა მოხდეს ხუთშაბათი დღის ჩათვლით. ანუ იმ შემთხვევისთვის თუ გვინდა რომ მომდენო იმის შემდგომ კვირაში დავიწყოთ განხილვები. ანუ პროცედურა ითვალისწინებს იმას, რომ ორი კვირის შემდგომ განხილვა იქნება შესაძლებელი იმ შემთხვევაში, თუ მომდენო კვირაში ხუთშაბათს მაინც მოხდება ინიცირება. ამიტომ უნებრივია, ჩვენ ვთვლობთ, რომ ეს ამ დროში მოესწროს. უკვე როგორც გითხარით, შეხვედრა მართველი პარტიის ცენტრალურ ოფისში მიმდინარეობს. ამ შეხვედრას უძღვება პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. მართო გუნჩი ჯერჯერობით არ არის საერთო პოზიცია სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით. უკვე როგორც იცით, მამუკა ბახტაძის გადაწყვეტილებით 14-დან 11 სამინისტრო დარჩება. მამუკა ბახტაძე ამ ცვლილებებით გეგმავს, რომ დაზოგოს 100-120 მილიონ ლარამდე თანხა და ამ თანხით, როგორც თავად მამუკა ბახტაძემ განაცხადა, ეს ახლა მოხმარდება ქვეყნის განვითარებას. უკვე როგორც გითხარით, მართველი უბრალოდ საკადრო ცვლილებები იქნებიან ახალი სახეები ახალ მინისტრთა კაბინეტში, მათ შორის პროფესიული წრიდანაც. ქართული ოსტემის პრესამსახურში აცხადებენ, რომ გაკეთდება განცხადება, სპეციალური კომენტარი, როდესაც კონსულტაციები დასრულდება პრემიერ-მინისტრთან. ბუნებრივია იმ შემთხვევაში, თუ ეს განცხადება დაემთხვა ჩვენი გამოშვების მსვლელობის დროს, რა საკურველია ჩვენ ამ კომენტარს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მადლობა გიორგი კიკაბიძეს, რომელიც გვერთვებოდა ქართული ოცნების ოფისიდან და გვიყვებოდა იმ ცდომის შესახებ, რომელიც იწყება ამ წუთებში, შესაძლოა უკვე დაიწყო კიდეც, ვიდრე გიორგი იყო ჩართვაში. შესაბამისად, ნებისმიერ ახალ დეტალს, რომელიც ახალი მთავრობის დაკომპლექტების წეს ან კონკრეტულ კანდიდატურებს შეეხება, ჩვენ პირველების მსვლელობის განმავლობაში შეგატყობინებთ. ახლა კი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სხდომის შესახებ, შეხვედრის შესახებ, სხდომის შესახებ, რომელიც გუშინ გაიმართა წმინდა სინოდის სხდომას გულისხმობთ. ჩვენი ანონსიდან იცით ამის შესახებ, სწორედ ამ თემას შეეხება ჩვენი დღევანდელი გადაცემის მნიშვნელოვანი ნაწილი. მეუფე ანდრია გორისა და ატენის მიტროპოლიტი იქნება ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც ვხვდებით სტუდიაში. საღამშვიდობისა, მეუფე, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დაბრძანდით. დაბრძანდით. მადლობთ, რომ მოვბრძანდით. ჩვენ ბუნებრივია გვაინტერესებს ყველა დეტალი, რაც ეხება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია ამ სხდომამდე, რომლის ოქმის დღეს ჩვენ უკვე წავიკითხეთ. ოქმში რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალია, თუმცა იმედით საზოგადოებისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემას შევეხოთ. პირველ რიგში ეს გახლავთ სტატუსი, რომელიც მიიღო თანამოსაყდრეშიო. ოქმში კითხულობთ, რომ დაზუსტდა მოსაყდრის ამჟამად არსებული სტატუსის განსაზღვრება შემდეგი სახით: საპატრიარქო, ტახტის მოსაყდრე და მას მიეცა სკუფიაზე ბრილიანტის ჯვრის სტარების უფლება, დაჯილდოვდა ამ ჯვრით. თუ შეიძლება გითხარით, აი რა საჭირო გახდა დაზუსტება, ეს რა პროცედურაა, რა იყო ამაში მნიშვნელოვანი? ის რომ პატრიარქმა გამოარჩია მეუფეშიო, ამას ჭირდებოდა კიდევ სინოდის დასტური მაინცა და მაინც, რომ ასე სტატუსი ჰქონოდა. და პატრიარქს დაჭირდა აი ამ ამის დადასტურება კიდევ თავისი აი ამ ჟესტით, რასაც ქვია ბრილიანტის ჯვრის გადაცემა. მოგესალმებით. მე ვესალმები თქვენს ტელემაყურებელს.
საკითხი რომელსაც თქვენ ბრძანებთ სინოდმა გუშინ განიხელა, იმჯევლა და ეს იყო გაზუსტება როგორც აისახა სინოდის ოლქში სახელდებისა მალაყოლად უსამდელოესი სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიოს ამჟამინდელი მდგომარეობის. ის რამოდენიმე თვის წინ იქნა გამოცხადებული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსახდრედ და იქნა დაზუსტებული, რომ ის არის ტახტის მოსახდრე. ანუ თვითონ მოსახდრე შესაძლებელია ვიღაცამ მიიჩნია როგორც ადგილნაცვალი. მაგრამ შემცვლელი? დიახ. დიახ, შესაძლებელია ვიღაცამ ეს ასე გაიგო. ან მე მკვიდრე, ამას გულისხმობ? ამას გულისხმობ, მაგრამ ეს ასე არ არის. მეუფე შიო არის ტახტის მოსახდრე და ტახტის მოსახდრის ფუნქციები ხდება უკვე ვთქვათ, ჩაიბარებს და განახორციელებს თავის ფუნქციებს მაშინ, როდესაც პატრიარქი არის ან უუნარო, ან როდესაც უკვე დგას საკითხი ახალი პატრიარქის არჩევისა. აი ეს მოხდა, ამის განსაზღვრება დასუსტება და ასე ვთქვათ, განმარტება ჩვენი მოსახლეობისათვის. არის თუ არა ცნობილი წმინდა სინოდის წევრებისთვის მკაფიოდ დღეს რა უფლებამოვალეობები აქვს მოსახდრეშიოს? მეუფე შიო გახლავთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსი. ასე რომ მისი ფუნქციები, როგორც ქორეპისკოპოსისა, მოიცავდა და ახლაც მოიცავს რამოდენიმე სფეროს. ერთ-ერთი ეს არის მონასტრები და სამონაზნო ცხოვრება, მეორე ეს არის საკაპელანო სამსახური საქართველოს ჯარში და იქ მომსახურე სასულიერო პირები და ასე შემდეგ. ტახტის მოსახდრეობა და ეს სტატუსი მას რაიმე დამატებით მოუფლებამოვალეობებს ანიჭებს? არა. არ ანიჭებს, არამედ ის განახორციელებს კვლავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისაგან მიცემულ დავალებებს. აღმატებას მეუფე ანდრიას სხვა ეპისკოპოსებზე, წმინდა სინოდის სხვა წევრებზე, ანუ მისი სიტყვა არის უფრო ასე ვთქვათ, წონიანი, ან თვითონ სტატუსითაც ეს ითვალისწინებს, რომ უპირატესია მისი გადაწყვეტილება ან მოსაზრება ვინმეზე მეტად? მეუფე შიო, როგორც მოგეხსენებათ, იქნა დაჯილდოებული სრულიად საქართველოს კათოლიკოს ილია მეორეს მიერ, კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს მიერ, ჯვრის ტარების უფლებით სკოფიაზე. ეს არის ჯილდო, რომელიც მას მასზე ადრე ხელდასხმულ ზოგიერთ სასულიერო პირზე, ანუ გულისხმობ ამ შემთხვევაში სინოდის წევრებზე, მიტროპოლიტებზე უფრო წინ აყენებს. ეს არის და ამავ დროს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აქვს უფლება, რომ უპირატესობა მიანიჭოს ნებისმიერ მღვდელმთავარს, მიუხედავად ქიროტონიისა. მეუფე ანდრია, აი მეუფე გრიგოლიც ამბობდა, თქვენ შეეხეთ ამას და უპასუხეთ პრინციპში უკვე, რომ მან თქვა, რომ სამართლებრივი კუთხით რომ შევხედოთო, ბევრი კითხვა ჩნდებაო, მე ისიც არ ვიცი ის ამ გადაწყვეტილებაში თავისუფალი იყო თუ არაო პატრიარქს გულისხმობს. მოსაყდრე ინიშნება მაშინ, როდესაც უნარო არის პატრიარქიო. ეს არის ციტატა მეუფე გრიგოლის სიტყვებიდან. ახლა როდესაც დაზუსტდა და ითქვა, რომ მეუფე შიო არის ტახტის მოსაყდრე, მაშინ ლოგიკურად ჩდება შეკითხვა, რა საჭირო იყო ტახტის მემკვიდრის დასახელება, ესე იგი მოსაყდრის დასახელება, თუ კი მას დამატებითი უფლებამოვალეობები არ აქვს? რისთვის გახდა ეს საჭირო, რომ მოსაყდრე დაესახელებინა მის უწმინდესობას? იცით, მე ამ კითხვაზე მხოლოდ შესაძლებელია გავცე პასუხი, როგორც კერძო სასულიერო პირმა, ესე იგი, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პრეროგატივა, გადაწყვეტილების მიღება ამ შემთხვევაში. და კათოლიკოს პატრიარქმა ასე ინება და განაცხადა ის უფრო ადრე, რაც უნდა განცხადებულიყო უფრო გვიან.
Ai storete să cânți și cătuș rătum. Da, clau dăve cu noi mei upe Grigolis aiam citat as. Tu am logica zgau cu bit. Mașina mea sunt am ochiul darom gând scade ba opeli corom memiv divar. Mosacdre smnici nauda mosacdre agzelepsim procedură pse răz debule bit ariz gând să scul. Magram es argahta să ciro patriarchi ceba. Canac zobstavis mohvatze obas, amastana vearis tahtis mosahdre, ta ajak pasuhs verpoulopt. Ratom gahta es realura cacire, rogor stkuen tkuit uprogvian šeic lebo da es hopeligo. Vidre uproadre. Magram main ca se gada tkuita patriarkma. Cminda sinudma, tu miigo amaze ganmarte bebi. Soret es situa, kamo iqena ramdenime. Obțeau să xurmară de ce dio dăm scutomas. În martie a bieu cât trebuie tăcuie dăvamate pun dacă pleacă mșion trăiește tu iau kit cuvă. Kit cuvă bimaint tu iau este strâng bătrat tundat meu pe Grigolis mchridan. Scutomis dat scăpăm de jurnalist eptan sau brisas așcară cean darom eșe kit cuvă iau. Magram scutomas rachte boda este interesuade. Mîndă kit cuvă tro analogiuri eșe kit cuvă scutomas e arcopila. Da, meu pe Grigolis mier camot cumuli. Da, tu cunoști mai mult panele citate. Sustat amis ma ce nebeli aro, iho sajiro dazusteba, dazusteba, sakartvelos autocopaluri eclesiis, martvan debeli eclesiis, martva camgeobis debelobis, ce sabamisat. Da, mohta es dazusteba rom, mitropolitisio, gahlot, sapatriarhot, ahtis, mosahtri. Mă mai întâi dau brudă pe am șekit hoas da getuit ratom. Mosahdris da sahele ba mohta im guaratrom practicul at aravinico da an ce narvicitico da tu ara patriarchis garda kide vinmem. Esi o absolutul meu ludne loba smintea sinodi sumravle sobistuis tu ara srulișe matgen lobistuis. Șemdec Ganmarte ba da zuste ba gahta sajiro okm shitski e situa gamoqene buli da zuste ba es nishnavs imas rom ragatsas meti mkapio ba cirdeba mainz rcheba es shekitva ratom mashin ra aris am qolapris mizezi xteba raime iseti sapatriarkhos sakartvelos martmaidebel eklesiashi rats shesazulo sazugadobam aritsodes da ver xtebodes ratom gahta es gadaqvetileba sajiro Mă gândesc că în masa zogadoiei, imdeni rame icis, dacă de plus damate boli, imdeni ciorit, samtuharot, ikwebeba, rom, atasna aeria, se tocmai vara udebi, haerši trajaleps. Minda, tocmai rom, sruliat sa catolus, catolicus, patriarchi, ilia meore, tu vira sa scaușta, vara udebi rom, patriarchi, angadat geboda, asetiram, saetot. Artski iaris, așa se tocă, picrat, mi-a dat cuva, artset eurși sinodisa, mi-a dat cuva, soba, talian, hned, agrzeleps, sakatos, eclesiis, martvas, da, tam, cușinat, es, itka, zustat, sinodzerom, talian, didihani, ichnema, patriarhi, ciuenici, în androli, eclesiis, da, eris. Da, Israț, Ganahorție la patriarhma, este o misiune neba. Misiune neba, da. Albat me vergi pasuhep, da, am șekit hoaze. Ratom. Ai mașină de 10 eclesii, 6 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 Rașie mata eclesia, strumas, mis patriarhs, ce nicăr nu sunt des patriarhs, raps musatre. Ai amiti, se azogadoe bam rami, o tu ce gdile trumbui hrat. Holdam, holdam, ti se hazbus, hauro, ce mas gambot camez. Mis ma autun desobam, talian tuli pe idiot de gamo iara, ara holdim, ormosit les gamo lobași, aramet, ormos da, hotmetit les gamo lobași, misi sa episcoposo. Să xorbește, da, arab halut să episcopusu. Iko beori, cilis ameba beori, ciori, iko gaur beori, domare obada vitareba.
იყო დიახ ვითარება იმის შესაბამისად და თუმცა დადგა საკითხი ახალი კათოლიკოს პატრიარქის არჩევისა. ეს ყოველივე გამოიარა მის მოწმინდესობამ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი ნაბიჯი არის დაფუძნებული მის სიბზნეზე და მის გამოცდილებაზე. მეუფე, აი, როდესაც საზოგადოება მთელ ამ პროცესს თვალყურს ადევნებდა, ბუნებრივია ბევრი შეკითხვა გაუჩნდა. ვფიქრობ, რომ ეკლესიისთვის ეს ძალიან რთული პერიოდი იყო, რაც ბოლო თვეების განმავლობაში გაიარა. ბევრს დარჩებოდა შთაბეჭდილება, რომ აქ არის გავლენებისთვის ბრძოლა. აი, თქვენ რა შეგიძლიათ გვითხრათ ამის შესახებ? ეკლესიაში არსებობენ ჯგუფები, რომლებიც იბრძვიან ახლანდელი და სამომავლო გავლენებისთვის. გულისხმობთ ეკლესიის შიგნით. დიახ, მათ შორის წმინდა სინოდშიც. არიან თორე ჯგუფები, რომლებიც იბრძვიან გავლენებისთვის და ამ გავლენების გაძლიერებისთვის. მე უფრო ფიქრობ, რომ ჯგუფები ეკლესიის გარეთ არსებობენ და ვიღაცა ცდილობს, რომ ეკლესიაზე მოახდინოს გავლენა. რა ტიპის გავლენაზეა საუბარი? ყველანაირი გავლენა, ნუ მე უფრო ამას ხედავ, ამ ცდილობას ხედავ. პოლიტიკურ გავლენებს გულისხმობთ თქვენ, სავარაუდოდ? გავლენა ალბათ პოლიტიკურსაც და ყველანაირსაც, ესე ვთქვა, ძალაუფლებრივ გავლენას. ეს უფრო მეტად ჩემის ხედვით უფრო გარედან ხდება, ვიდრე შიგნიდან, იმიტომ რომ მინდა თქვა, აი ხაზგასმით ვამბობ, რომ წმინდა სინოდი არის ერთიანი, რა თქმა უნდა, არსებობს ასთა სხვადასხვაობა და ეს აბსოლუტურად ბუნებრივი არის, რომ ჩვენ კონდეს რადიკალურად განსხვავებული აზრები ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩვენი საფუძველი ყველასაც ერთია, ჩვენი სარწმუნოება და ჩვენი სარწმუნოებრივი სწავლება და ტრადიცია. მაგრამ ამის ფარგლებში ასთა სხვადასხვაობა არის აბსოლუტურად ბუნებრივი მოვლენა და პირიქით, კარგიც არის. არგიც არის და აი ამ ასთა სხვადასხვაობის გაცვლით მიმდინარეობს, მინდა გითხრათ, ყოველა სინოდის ხდომა. ეს ბუნებრივი, ასე თქვა, მდგომარეობა არის ეკლესიისათვის. თავად პავლე მოციქული ბრძანებს, რომ ბრავალი მოეძიეთ და საუკეთესო გამოირჩიეთ, ესე იგი. მეუფე, ეკლესიის შიგნით მინდა დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება, იმიტომ რომ ეს ძალზე ფაქიზი და მტკივნეული საკითხი არის, ვფიქრობ, ბევრი ადამიანისათვის. ეკლესიის შიგნით არანაირ და სინოდის შიგნით არანაირ განხეთქილებაზე საუბარი არ მიმდინარეობს და აბსოლუტურად არის მოკლებული საფუძველს და უფრო მინდა ვთქვა, რომ ვიფიქროთ იმაზე გარედან ცდელობაზე ეკლესიის საქმეებში ჩარევის. მეფე, აი ეს არის თუ არა პატრიარქის პირადი დამსახურება, რომ ეს ერთობა შენარჩუნებულია? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ეს არის ჩვენი პატრიარქის ილია მეორის დამსახურება, იმიტომ რომ პატრიარქი თავისი მოღვაწეობის ყოველ დღე ამას რახავდა და ამისკენ მიისწრაფოდა, რა თქმა უნდა. საკითხი, რომელმაც ბევრი მიმართულების გააქტიურება გამოიწვია, ეს იყო სწორედ ციანიდის საქმე. რა დოზით შეეხო წმინდა სინოდი ამ საკითხს, თუ შეგიძლიათ გითხრათ, საერთოდ რა ითქვა ციანიდის საქმის შესახებ გუშინდელ სხდომაზე? ოქმში არაფერი. ოქმში არ არის მართალია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით არ იყო საუბარი და მსჯელობა, შესაძლებელია იყო რეპლიკა, რაღაცის რეპლიკა, მაგრამ მსჯელობა და ასთა გაცვლა ნამდვილად ამაზე არ. ეხა რა სახის რეპლიკაზეა ლაპარაკი? მე ამ შეკითხვას ვამ, იმიტომ რომ აქვე გვაქვს მეუფე პეტრეს განცხადება, რომელიც ამბობს, იყო ეს საკითხი იმ კონტექსტში, რომ ხელისუფლებამ უნდა შეძლოს აღიაროს, რომ ცოდვა ჩაიდინა ციანიდის საქმესთან მიმართებით, ეს იყო ბოროტება და ეს უნდა მოინანიოს. აი ეს რეპლიკა მეუფე პეტრეს ეკუთვნოდა თუ სხვა მიტროპოლიტები შეეხნენ რაღაც ფორმით თუნდაც რეპლიკით ციანიდის საქმეს? მართალი გითხრათ, მე არ მახსოვს, რაც თქვენ რასაც გაუკეთეთ ციტირება, იმის გარდა სხვა რეპლიკა ამასთან დაკავშირებით. ანუ მეუფე პეტრემ წამოჭრა ეს საკითხი რეპლიკის სახით და სხვა გამცობა ამას არ ქონდა. დიახ, რაც მეუფემ განაცხადა მე უკვე მე მგონი ჟურნალისტებთან.
როდესაც ესეთი თემა ვეღარ ხდება მოქმებში და ზოგადად სინოდი ასეთ თემებს გვერდსულის. ეს ბუნებრივი პროცესია, უბრალოდ ეს თემა მოწურულია თქვენთვის თუ გირჩევნიათ რომ ამ თემაზე საჯაროდ აღარ ისაუბროთ. აი ეს რა პროცესი მიდის დარწმუნებული ვარ რომ ციანიდი რატომღაც დარწმუნებული ვარ რომ დასრულებული საკითხი არავისთვის არ არის, არც საზოგადოებისთვის და რატომღაც განსდამაქვს რომ არც სინოდისთვის. Ара, მე ვერ დაგეთახმებით იმაში, რომ რომელიმე საკითხზე თუ არ იმჯელა სინოდმა, ეგ საკითხი ან ამოწურულად მიიჩნევს. Ара, უბრალოდ აქვს ყველაფერს თავისი დრო. სინოდმა ამაზე იმჯელა და დღეს იყო, სწორად გუშინ იყო მიმდინარე საკითხები, რომელიც რომელზედაც უნდა ებრჯელა სინოდს. და როგორც კი მიიჩნევს სინოდი ციანიდის საკითხზე მსჯელობას მიზანს შეწონილად, ის კვლავ დაუბრუნდება მას. Თუ შეიძლება გავიგოთ ციანიდის საქმესთან დაკავშირებით, ახლა ამ ეტაპზე რა პოზიცია აქვს მის უწმინდესობას ან წმინდა სინოდს? არის სასამართლოს ინსტანციის გადაწყვეტილება ამ საქმეზე? ვიცნობთ კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებას, იცის თუ არა პატრიარქმა ყველაფერი ციანიდის საქმის შესახებ, მისთვის ცხადია თუ არა, რასთან მქონდა ჩვენ შეხება ამ თვეების განმავლობაში, რა მოხდა კონკრეტულად ამ საქმეში. შემიძლია დაგარწმუნოთ იმაში, რომ პატრიარქმა იცის იმაზე უფრო მეტი, ვიდრე ჩვენ ამ სტუდიაში მდგომარეობ და კიდევ ბევრმა მის გარეთ. და სინოდმა წინა სხდომაზე იმბჯელა ამის შესახებ და ეს არის სინოდის დადგენილებაში. სინოდი ეთანხმება სასამართლოს გადაწყვეტილებას, ანუ სასამართლომ გამოძიებამ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ სიმართლე დადგენილიყო ამ საქმეზე, თუ რჩება მაინც შეკითხვები? სინოდის დადგენილება მე როგორც მახსოვს, შეიძლება ზუსტად ვერ გამემეორებს, როგორც მახსოვს, ბრძანებს, რომ ჯერ არ დასრულებულა ძიება, ანუ იმიტომ რომ ინსტანციები არ აქვს დასრულილი, გავლილი და ამიტომაც ესე იგი საბოლოო დასკვნას და მსჯელობას ამ საკითხზე სინოდი ვერ აწარმოებს მსჯელობას და დასკვნას ვერ გააკეთებს. უფრო ანდრე და თქვენი პირადი დამოკიდებულება შეიძლება ვიცოდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, კითხები დაგრჩათ ციანიდის საქმეზე? ადვოკატებს უსმენთ ხოლმე ჩვენ ხშირად და ვხედავთ რომ კითხვების დასმის სივრცე აშკარად დარჩენილია და უპასუხოუცემელი კითხვებიც ბევრია, კითხვაც ბევრია. მე არაერთხელ მითქვამ ჩემს გამოსვლაში სატელევიზიო იყო თუ ჟურნალისტებთან, რომ პირადად მე ჩემთვის ძალიან მძიმე და რთული წარმოსადგენია სასულიერო პირი, რომელიც რაღაც კრიმინალურ დანაშაულს ზრახავს. ძალიან რთულია ჩემთვის ამის წარმოადგენა. და კითხვები შეიძლება მე გამაჩნია პირადად და თავისთავად მეც ველოდები დასკვნას სამივე ინსტანციისა, ჩვენი როგორც სასამართლო ხელისუფლების. აი ეს პროცესში ჩვენ გვესმის ხოლმე საყოდურები თვითონ ოჯახის მხრიდანაც, დაკავებულის მხრიდანაც, ასევე ადვოკატების მხრიდანაც, რომ საპატრიარქო რომ დისტანცირებული ამ პროცესისგან, თვითონ დაკავებული დეკანოზი ზარალდება პროცესში და მას აქვს სურვილი მეტი მხარდაჭერის. აი აქ რა მოსაზრება გაქვთ თქვენ? მე მესმის რომ სასამართლო პროცესი, როდესაც მიდის ყველა ველით გადაწყვეტილებას, მაგრამ თვითონ ინსტიტუცია სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ვერ სარგებლობს ბოლომდე ნდობით, ხომ? ვერც პროკურატურა, მითუმეტეს ამის შემდეგ პროცესებმაც და ბოლო დროინდელმა პროცესებმაც გვაჩვენა, რომ ეს სივრცე არ არის სამწუხაროდ ქვეყანაში თავისუფალი. აი აქედან გამომდინარე სწორედ კითხვას, თქვენ პირადად რა დამოკიდებულება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? მე მოგახსენეთ, ახლა ისე მომიწევს იგივე პასუხის გაცემა და მოგახსენეთ.
კარგი, თმოდით სხვა თემებსაც შევეხოთ. ესახება კიდევ ერთ საკითხს, რომელიც მე-6 პუნქტად არის ამ მოკვლაში შეტანილი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ისაუბრა უკრაინაში შექმნილ საეკლესიო რთულ ვითარებაზე. აქ მითითებულია, რომ საპატრიარქოს შესულია სამი წერილი კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსისა და მსოფლიო პატრიარქის სამდივნოდან, ეს ერთი, ასევე მოსკოვისა და სრულიად რუსეთის საპატრიარქოდან და მესამე უკრაინის მართლმადებელი ეკლესია მოსკოვის საპატრიარქოდან. იქნა წაკითხული წერილები და სინოდის წევრები გაეცნენ შექმნილ ვითარებას უკრაინაში საეკლესიო მდგომარეობის შესახებ. ამ საკითხზე, უკრაინის საკითხზე, რა ითქვა წმინდა სინოდის ხდომაზე, გარდა იმისა, რასაც ახლა ჩვენ ოქმში ვკითხულობთ, რა სახის მსჯელობა იყოს ხდომაზე? მოგახსენებთ, რომ მსჯელობა არ ყოფილა ხანგრძლივი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ გავეცანით ზუსტად ამ სამ წერილს, რომელიც იქნა გამოგზავნული მსოფლიო საპატრიარქოდან, რუსეთის საპატრიარქოდან და უკრაინის ეკლესიიდან, ავტოკეფალური ეკლესიიდან. და რა თქმა უნდა, თვითონ საკითხი ძალზე რთულია და მტკივნეული, და პირველ რიგში მტკივნეული უკრაინელი მორწმუნეებისათვის. იქ არსებობს ფაქტია განხეთქილება, არსებობს რამოდენიმე ჯგუფი და ჩვეულებრივ ადამიანისათვის მნიშვნელოვანი არის, რომ თავისი სულიერი მოთხოვნილება, აღსარება, ზიარება, რაღაც თავისი სიხარული თუ თავისი მწუხარება მიიტანოს ღმერთთან და სასულიერო პირი მას დაეხმაროს ამაში. და თავად ეს მდგომარეობა ამ მხრივ ძალზე რთული არის. ცალსახად მინდა ვთქვა, რომ მსოფლიო საპატრიარქოს პოზიციაც არის იმგვარი, რომ ყველაფერი უნდა წარიმართოს კანონიკური სამართლის ჩარჩოებში და ამას ჭირდება აუჩქარებელი და ძალზე გონივრული განსჯა, ფიქრი, მიდგომა იმისათვის, რომ ეს განხეთქილება კიდე უფრო არ გაღმავდეს და მან არ გამოიწვიოს უმართავი პროცესები და რთული პროცესები როგორც უკრაინაში, ასევე ზოგადად მართლმადებელ ეხლა თქვენ რაც ახსენეთ, აი რაც ახსენეთ, აუჩქარებელი მოქმედება სჭირდება ამას, ანუ საქართველოს მართლმადებელ ეკლესიას, მის საპატრიარქოს აქვს დრო იმისთვის, რომ ამ საკითხზე იმჟელოს კიდევ კარგა ხანს, ხომ? ანუ რაიმე ოპერატიულ პასუხს საქართველოს მართლმადებელი ეკლესიიდან ეს საკითხი ამ წუთას არ საჭიროებს, როგორც მივხვდი ახლა თქვენი საუბრიდან. ყოველ შემთხვევაში ჩვენ წინაშე არავის არ დაუყენებია ამგვარად საკითხი. მაინც რაიმე პოზიციები გამოითქვა, ან არის თუ არა თქვენთვის ცნობილი, რა მოსაზრებისკენ შეიძლება იხრებოდეს საქართველოს მართლმადებელი ეკლესია ამ შემთხვევაში? მე ამაზე პასუხს ვერ გავცემთ, იმიტომ რომ ეს იქნება აბსოლუტურად არაკოლეგიალური. მე ვისაუბრო ჩემი ძმები და მთავრობის მაგივრად და წარმოვაჩინო ჩემი, თქვა, თუნდაც მოსაზრება, როგორც საერთო აზრი. ამას ნამდვილად. თუმცა მე უფრო დიდი დილემის წინაშე დგას თუ არა ამ შემთხვევაში ეკლესია, ეს მაინტერესებს მოვისმინო თქვენგან, თუ კი ვინმეს შეეხო პერსონალურადაც ჩართულიყო პროცესში ოკუპაციის ომის, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ ბრძანდებოდით მათ შორის ერთ-ერთი პირველი ადგილზე იყავით და სულ დღემდე იმ პროცესში ხართ ჩართული, მოკლედ რაც ეხება საოკუპაციო ზონას. ანუ ეს იცით თქვენ ძალიან კარგად. ჩვენი მოკავშირე ქვეყანა, რომელიც ანალოგიურ მდგომარეობაშია, ითხოვს ქართული ეკლესიის დახმარებას. ამ თვალსაზრისით მორალურად საქართველოს ეკლესია არის თუ არა მძიმე მდგომარეობაში? იმიტომ რომ ერთ მხარეს ოკუპანტი სახელმწიფოა, ერთ მორწმუნე, მეორე მხარეს მოკავშირე სახელმწიფო ასევე ერთ მორწმუნე. აი აქ არჩევნის გაკეთების დროს რა პრიორიტეტი უნდა კონდეს ზოგადად ეკლესიას თქვენი აზრით, ხო, თქვენი პერსონალური აზრით? და რა აქვე დავამატებდი, რა რისკებს შეიცავს ჩვენთვის ესა თუ ის გადაწყვეტილება, რომელზე პასუხი ალბათ არ ვიცით როდის, მაგრამ საქართველოს მართლმადებელმა ეკლესიამ უნდა თქვას, ხო, საბოლოოდ? მოგახსენებთ ერთ დეტალს,
მსოფლიო საპატრიარქოს წარმომადგენლებს და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქსა და საქართველოს წმინდა სინოდის წევრებს შორის შეხვედრიდან. ჩვენ დავსვით შეკითხვა აფხაზეთთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, რთული საეკლესიო ვითარება არის. და თუნდაც ჩვენი მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა, რომელიც არის გალის რაიონში, მასაც არ აქვს შესაძლებლობა, რომ ქართული სასულიერო პირი მოითხოვოს ქართულ ენაზე მსახურების შესასრულებლად. ამას ძალზე განიცდიან იქაური მაცხოვრებლები და სამწუხაროდ ჩვენც მოკლებულები ვართ ამ შესაძლებლობას ოფიციალური სახით. და ასევე მოგეხსენებათ, რომ იმ ჯგუფებმა, რომელიც აფხაზეთში არსებობენ, დააყენეს საკითხი გულისხმობ ეგრეთ წოდებულ თვითგამოცხადებულ აფხაზეთის წმინდა მიტროპოლიას, მიმართეს სოფლიო საპატრიარქოს, რათა სოფლიო საპატრიარქომ აღიაროს ეს მიტროპოლია და მათ მიანიჭოს რაღაცა სტატუსი, ან მიიღოს ისინი თავის ომოფორ ქვეშ. რაზედაც სოფლიო პატრიარქმა მათ უარი განუცხადა, რა თქმა უნდა. და ჩვენ დავსვით ზუსტად შეკითხვა, რომ სოფლიო საპატრიარქოს პოზიცია აფხაზეთთან მიმართებაში როგორი არის. რომ სოფლიო საპატრიარქო განიცდის რა მართლმადიდებელთა და ზოგადად მართლმადიდებელი ეკლესიის მდგომარეობას უკრაინაში, ის თვლის თავის ვალდებულებად, რომ ამ ჩაერიოს, მაგრამ ჩაერიოს სამკურნალოდ და არა რაღაც გავლენების გასაძლიერებლად და ვიღაცასთან დასაპირისპირებლად, არამედ მხოლოდ სამკურნალოდ და, როგორც მოახსენოთ, მხოლოდ კანონიკური სამართლის ჩარჩოებში და საფუძველზე. პასუხი მსოფლიო საპატრიარქოს წარმომადგენლებისა იყო ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანი და მათ განაცხადეს, რომ უკრაინისა და აფხაზეთის მდგომარეობის შედარება ერთმანეთისათვის და პარალელის გავლენა მათ შორის არ შეიძლება. იმიტომ რომ აფხაზეთი არის ოკუპირებული, ხოლო უკრაინა ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. მეუფე ანდრია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი საქართველოს ეკლესიის პოზიცია იქნება იმ გვარი, რომელიც მიუღებელი აღმოჩნდება მოსკოვის საპატრიარქოსთვის, რა საპასუხო ნაბიჯი შეიძლება გადადგას მოსკოვის საპატრიარქომ? აი, როდესაც რისკზე ვსაუბრობ, აი ამას გულისხმობ სწორედ. ბატონო, ახო თქვენ მე მეკითხებით ისეთ რამეს, რომელიც ნამდვილად ძნელი არის ჩემთვის პასუხგასაცემად. და რატომ? იმიტომ რომ მე არ ვიცი რა იქნება მომავალში. და რას როგორც რისკს ამას გულისხმობ, რას გადავწყვეტ ის არ ვიცი და მით უმეტეს არ ვიცი კიდე რას მოიმოქმედებს რუსეთის საპატრიარქო. ასე რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ვარაუდების დონეზე თუ გამოითქმება და ვარაუდები და ესე ვთქვათ რაღაცა ვარაუდები სამწუხაროდ ამრავლებენ ჭორებს და ნამდვილად არ მინდა ამის შეცდომა. როდესაც აწონდაწონვა მიდის ამა თუ იმ პოზიციის გამოხატვისა, ეს მიიჩნევა თუ არა მთავარ რისკად ამ საკითხში? არა მხოლოდ მინდა გითხრათ, ყველაფერი რაც გააღრმავებს განხეთქილებას უკრაინაშიც და ზოგადად მართლმადიდებელ სამყაროში, ყოველივე წარმოადგენს რისკის საფუძველს. გასაგებია. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მეუფე ანდრია გორისა და ატენის მიტროპოლიტი იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. რეკლამის შემდეგ ჩვენ გვექნება ჩართვა შეერთებული შტატებიდან. მეუფე საბა, ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსი, უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. დაგველოდით.
Ეთერშია პირველები, ჩვენ ბრუნდებით კვლავ საქართველოს სამოციკულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის ხდომის ოქმით, რომელზეც ვესაუბრებოდით მეუფე ანდრიას. ახლა ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან გვექნება პირდაპირ ჩართვა მეუფე საბა ახაზა, სინოდის წევრი, ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსი. საღამშვიდობისა მეუფე, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით დავიწყოთ იმით, რითაც დავასრულეთ საუბარი მეუფე ანდრიასთან. Ukrainis ეკლესიის საკითხი, დილემა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიისთვის, როგორ ფიქრობთ ამ საკითხზე, ჯობს დუმილი თუ ჯობს პოზიციის გამომუშავება? საღამომშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მეუფე ანდრიამ საკმაოდ თხილად ისაუბრა ამ საკითხზე და მე ეთანხმები სიფსკილე, რა თქმა უნდა, მართებს, რადგანაც ეს არის ძალიან რთული საკითხი, მაგრამ რა თქმა უნდა, მეუფე ანდრიამ აღნიშნა, რომ მსოფლიო საპატრიარქო ამ საკითხში ერევა, რომ მხოლოდ კულნარობის მიზნით, და მე გავიხსენებდი ერთ ფაქტს, რომელიც სულ რამოდენიმე თვის წინ მოხდა უკრაინაში. პატარა ბავშვი, 2 წლის ბავშვი გადმოვარდა მაღალსართულიანი სახლიდან, გარდაიცვალა და რა თქმა უნდა, ეს იყო უკრაინის არაღიარებული ეკლესიის მრევლი, მათი მშობლები, და მათ აუგეს წესი, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლური წესი დაასაფლავეს. და ამერიკაში არის უკრაინის ეკლესია, რომელიც არის კანონიკური ეკლესია, ეს არის მსოფლიო ეკლესიის დაქვემდებარებაში. ჩვენ მათთან გვაქვს ზიარებითი ერთობა და მათ შორის მე პირადად ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს მათთან. და მოხდა ესეთი შემთხვევა, რომ აქ მყოფმა ეპისკოპოსმა პანაშვიდი გადაუხადა ამ ბავშვს და რუსეთის ეკლესიამ საკმაოდ ისეთი კაცრი რეაგირება მოახდინა, რომ მან პანაშვიდი გადაუხადა არა მართლმადიდებელს, კანონიკური, ეს არის კანონიკური დარღვევა და ესე შემდგომ. და ეს, ესე ვთქვათ, აქ ჩვენთან ამერიკაში გარკვეული სკანდალიც კი იყო, იმიტომ რომ ჩვილი ბავშვი, რომელიც გარდაიცვალა და არის უკრაინეთ და თხოვს ეპისკოპოს, იმ ეკლესიის განაყოფ ეპისკოპოს, მათთვის არის მძიმე, რომ თქვან, რომ ისინი არ არიან მართლმადიდებლები და ესე შემდგომ. სხვათა შორის, ესეთი დამოკიდებულება ჩვენს მიმართაც ჰქონდათ. ჩვენ, როდესაც ჩვენი ავტოკეფალის აღდგენა მოხდა, თქვენ იცით ეს, რომ 90 წელში მოხდა, 1980 წელში, ეს არის პატრიარქის დიდი დამსახურება, ჩვენი უწმინდესის აღიარება, ჩვენი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენა. და მანამდე ჩვენს ჰქონდა ესეთი პრობლემები არ ჰქონია, მაგრამ სხვა ეკლესიები არ გვაღიარებდნენ. დღესაც რჩება, რა თქმა უნდა, სხვა საკითხები, აქ არის დიპტიხის საკითხი და მეუფე საბა, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, ანუ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას უკრაინის საკითხთან დაკავშირებით რა შესაძლო ვარიანტები აქვს ახლა? როგორ უნდა იმოქმედოს საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ? თქვენი აზრით, რა პოზიციები არსებობს საერთოდ და რა გამოსავალია ამ შემთხვევაში? იცით, ჩემთვის რთული იქნება ამ საკითხზე ცოტა კომენტარი გაკეთება და საუბარს, რადგანაც მე სამწუხაროდ წმინდა სინოდის ხდომას არ ვესწრებოდი და არ შემიძლია ესევე ეკლესიის სახელით ვისაუბრო იმ საკითხზე, სადაც სინოდი არ ყოფილა განხილვა, რადგანაც ეკლესიის სახელით მხოლოდ მის შემდეგ შეიძლება ვისაუბროთ საკითხზე, რომელიც სინოდზე განიხილება და სინოდზე ხდება მისი გადაწყვეტილება. მე მაქვს ჩემი პირადი აზრი ამასთან დაკავშირებით, ჩემი პირადი აზრი გითხრათ. რა თქმა უნდა, სიფრთხილე არის საჭირო ამ საკითხთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ უნდა დაველოდოთ გადაწყვეტილებას მსოფლიო პატრიარქის, კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს, მაგრამ დადგება დრო, რომ ჩვენ მოგვიწევს ამ საკითხზე პასუხის
გაცემა რა მივიღებთ თუ არა ამას ჩვენ ადრე თუ გვიან ამ საკითხზე ჩვენ პასუხი გაცემა მოგვიწევს ამიტომ ჩვენ ფიქრობთ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩემი ძმები სხვა დემთავრების ფიქრობენ ამ საკითხზე და შევხედავთ ჩვენ რა კანონიკური ჩარჩოებით განვითარდება მე უფე საბა, აი როდესაც თქვენ ბრძანებთ და თქვენ ერთადერთი არ ხართ, ვინც ამას ამბობს, რომ სიფრთხილეა საჭირო, მართლაც საკითხი არ არის მარტივი, შესაძლოა ასე იგი დროსაც მოითხოვდეს, მაგრამ აი ამ სიტყვის მიღმა რა შინა არსიდებს, ანუ როცა სიფრთხილეს ამბობთ, ეს გულისხმობს, რომ საფრთხეები არსებობს და რისკები არსებობს. ამიტომ მინდა კითხოთ ამ საფრთხეებსა და რისკებზე გვითხრათ. აი, რა დევს სასწორზე ამ შემთხვევაში? სიფრთხილე, მე ვფიქრობ, ჩემი აზრი პირადი არის, რა თქმა უნდა, აფხაზეთის საკითხი და ჩემი მე პირადად პრობლემას იქაც ხედავ, როდესაც რუსეთის ეკლესიის მხრიდან, როდესაც ისინი ესე დაჟინებით პატრიარქის ტიტულში არ მოიხსენიებენ როგორც ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. დიახ. და საფრთხე არის ყოველთვის, როდესაც ამას აკეთებს ის ეკლესია, ეს არის საქართველოს ეკლესიის სინოდის გადაწყვეტილება და ამას არასრულებს და დაჟინებით არიხსენებს პატრიარქს როგორც ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტს, ასეთ დროს ყველანაირი საფრთხე შეიძლება ვიფიქროთ მათგან. მე უფე საბა, კიდევ ერთ საკითხს უნდა შევეხოთ, ეს ეხება გადაწყვეტილებას პატრიარქისა, უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ვკითხულობთ წმინდა სინოდის სხდომის ოქმში, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი საპატრიარქო ტახტის მემკვიდრე შიო დააჯილდოვა სკუფიაზე ბრილიანტის ჯვრის ტარების უფლებით და ასევე მოხდა დაზუსტება, რომ ის არის ტახტის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე. ჩვენ არაერთხელ დავსვით დღევანდელ გადაცემაში ეს შეკითხვა მეუფე ანდრიასთან, რატომ გახდა საჭირო ამის დაზუსტება და საერთოდ რატომ გახდა საჭირო რომ საქართველოს საპატრიარქოს ყოლოდა ტახტის მოსაყდრე, აი ეს აუცილებლობა რამ შექმნა? აქ შემიძლია ისე ჩემი აზრი გამოვხატო, მაგრამ რა თქმა უნდა პატრიარქი უკვე 40 წლის განმავლობაში ბძნულად მართავს ეკლესიას და მან დაინახა ეს საჭიროება. ჩემი აზრი, ჩემი პირადი აზრი არის, ციანიდის საქმის შემდგომ ძალიან ბევრი ეჭვი გაჩნდა და საუბარი რო თუ შეიძლება იყოს პატრიარქი გავლენის ქვეშ, ვინც დაასახელებს მოსაყდრე, შეიძლება იყოს ის მოსაზრებებიც, რომ თითქოს და სეიფში სადაც უნდა პატრიარქმა დატოვოს წერილი, ამის გასაღები აქვს ხვებს, შეიძლება შეიცვალოს და ესე შემდგომ, ეს ჭორები და მე ვფიქრობ, რომ ამ აქედან ჩემი აზრი არის ეს პირადი, რომ ეს ამის გაქარწყლება რომ მომხდარიყო, ეს პატრიარქმა ეს გადაწყვეტილება მიიღო, მაგრამ ეს პირადი აზრი არის, მე ეს ჩემი პირადი აზრია მხოლოდ. თქვენ ბრძანებთ, რომ აი ეს დაზუსტება ამისთვის გახდა საჭირო, მაგრამ აი გავიმეორებ ჩემი შეკითხვის მეორე ნაწილს, საერთოდ რატომ გახდა საჭირო, რომ საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრე ყოლოდა? ეს აუცილებლობა რამ შექმნა? არის პატრიარქმა ამის აუცილებლობა და ეს არის მისი პრეოგატივა, მან მიიღო ეს გადაწყვეტილება და ჩვენ ვეთანხმებით მის გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა იქ კიდევ მე არ შემიძლია სინოდზე რაზე იყოს საუბარი, ამ თემებზე ვისაუბრო, რადგანაც ფიზიკურადაც არ ვესწრებოდი, მაგრამ გარკვეულ წილად აი ეს ჩემი აზრი არის, რომ რაღაც ჭორები რო გაქაცებულიყო, ეს იყო ერთ-ერთი ჩემი მოსაზრება არის ეს. მეუფე, აქ ერთი საკითხი არის კიდევ საინტერესო ოფში, რამაც გამოიწვია უკვე სოციალურ ქსელებს, ვინც ადევნებს თვალს ეცოდინება უკვე, რომ დისკუსია გამოიწვია თემამ
რომელიც წამოიჭრა სხდომაზე, ეს არის შემდეგი საკითხი: ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედებით გარდაცვლილი ადამიანები ეკლესიური წესის სახსრულების გარეშე დაიკრძალონ თუ არა, ამაზე შეიქმნება კომისია და იმსჯელებს ამაზე შემდეგ ალბათ ისევ სინოდი, რა წესი დადგინდეს ამასთან დაკავშირებით. მრევლის ნაწილსაც, საზოგადოების შეიძლება ნაკლებად მორწმუნე საზოგადოების ნაწილსაც ამან გაუჩინა კითხვები. აი, რა ტიპის გადაწყვეტილებაა ეს რაღაც დამამძიმებელ გარემოებაში გარდაცვლილი ადამიანების მიუტევებლობა, მათთვის წესის აუგებლობა, რამდენად საერთოდ სწორად დასმული საკითხია? შეშფოთ და ამაზე საზოგადოების ნაწილი გაქვთ, ამაზე პასუხი საერთოდ საიდან მოვიდა ეს თემა, ასეთი ტიპის სიმკაცრე, ეს უშველის ნარკოტიკებით ნარკოტიკების საკითხს ქვეყანაში შეამცირებს მოხმარებელთა რაოდენობას? მე მინდა საზოგადოება და უთხრა, ეს პირიქით უკეთესი არის, თუ კი კომისია, რა თქმა უნდა, და კომისია შეიქმნება, სინოდმა ეს დადგენილება მიიღო, კომისია იმსჯელებს ამ საკითხზე და მიიღებს გადაწყვეტილებას. საკმაოდ დამერწმუნეთ, რომ ეს საკითხი არ იქნება გადაწყვეტილი ისე, რომ ჩვენ აღარ უგებთ წესს და დამთავრდა ამით, დამთავრდება ეს საკითხი, რადგანაც მე გეტყვით, არის ესეთი შემთხვევები: ცალკეულ დემთავრებს აქვს თავისი პირადი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით, ცალკეულ ეპარქიებში დემთავრები და პატრიარქთან შეთანხმებით ხდება წესის აგება, მაგრამ რაღაც მომენტში არ ხდება წესის აგება ადამიანისათვის, რომელიც გარდაიცვალა ნარკოტიკული მოხმარების დროს. და თუ კი იქნება ეს დადგენილება, მე პირიქით ფიქრობ, იქნება საერთო დადგენილება, რადგანაც ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ სხვა ეკლესიების რა დამოკიდებულება აქვთ ესეთ მდგომარეობაში გარდაცვლილ ადამიანებთან. და მე გეტყვით, რომ სხვა ეკლესიებში, მე ვიცი სხვა ეკლესიების პოზიციები ამ საკითხთან დაკავშირებით, და ისინი შემიძლია ვთქვა, უმეტესი ნაწილის, ზუსტად ვიცი მათი გადაწყვეტილება, რომ ისინი უგებენ წესს ყველას, ვინც გარდაიცვლება ესეთ მდგომარეობაში. მხოლოდ არ მიემხრობოდით ამ წესის შემოღებას, ხომ? ასე გამოდის თქვენი პასუხიდან. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის ორი, ეს უნდა განვიხილოთ, თუ ადამიანი გებულობს იმ კუთხით, რაღაცა პრობლემა ჰქონდა და თვითმკვლელობით მიზნით გებულობს ნარკოტიკს და კვდება, ასე შემთხვევაში, მაგალითად არის შემთხვევები, როდესაც არა ნარკომომხმარებელი, მაგრამ რაღაცა პრობლემების გამო ის იღებს ნარკოტიკს, და ამ შემთხვევაში ეკლესიას აქვს პოზიცია ამას თვლის როგორც თვითმკვლელობას, მაგრამ როდესაც აქვს მას პრობლემა და ეს ვერ უმკრავდება ამ პრობლემას, შეიძლება ვთქვათ, რომ იგივე პრობლემა ჩავთვალოთ მემთვრალეობა, ლოთობის ადამიანი, და შემდგომ სიმთვრალით ზედმეტი ესეთი ჯანმრთელობას იზიანებს და გარდაიცვლება. მაშინ ისმის შეკითხვა, აუგო თუ არა მას წესი? მეუფე საბა, კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც არ არის ასე ვთქვათ საოქმო საკითხი, რასაც ჩვენ წმინდა სინოდის ოქმში გავეცანით თემებს, ის აქ არ წერია, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეხება ციანიდის საქმეს. ჩვენ გვაინტერესებს თქვენ როგორც ეპისკოპოს რა შეკითხვები დაგიტოვათ სასამართლო პროცესების შემდეგ, მანამდე საგამოძიებო პროცესების შემდეგ ციანიდის საქმემ. თქვენთვის ცხადია რა მოხდა ამ საქმესთან დაკავშირებით, თუ არის იმგვარი ბუნდოვანება, რაც არ გაძლევთ შესაძლებლობა სრული წარმოდგენა ქონდეთ თუ რა მოხდა რეალურად ციანიდთან დაკავშირებით? დაგიდასტურებთ, რომ ნამდვილად არის ბუნდოვანება. მე ვიყავი დაახლოებით ერთი თვის წინ საქართველოში ჩამოსული რამოდენიმე დღით და მე შევხვდი მამა გიორგის, ვიყავი ციხეზე შესული და დაახლოებით ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ვისაუბრეთ, 3 საათზე მეტი, და მე მაქვს მისგან ინფორმაცია ერთი მხრიდან, მაგრამ მე არ იქნება კორექტური ის თუ მე თუ ვიტყვი, თუ არ მეცოდინება მეორე მხრის ინფორმაცია,
ამ შემთხვევაში პროკურატურის რამტკიცებულები აქვს, თუმცა შეკითხვები ძალიან ბევრია. Მე არ ვფიქრობ, რომ ეს საქმე არის დასრულებული. Ფიქრობ, რომ სიმართლე მაინც გაიმარჯვებს და ბოლოს სასამართლოს, თუ საქართველოში არ მოინახა სამართალი, ფიქრობ, რომ სტრასბურგის სასამართლოში, როდესაც ეს საქმე გადაიგზავნება, გამართლებული დარჩება დეკანოს. აი რა გაფიქრებინებთ ამას? მასთან პირადი კომუნიკაცია გიტოვებთ ამ შტაბეჭდილებას? აი რა არის ის შეკითხვები, საკვანძო შეკითხვები, რომელზეც გამოძიების პასუხი არ არის დამაჯერებელი, შეგიძლიათ გითხრათ? აი თუ ის რომ დღემდე არ არის ცნობილი, სად შეიძინა მან ციანიდი, ან ვისგან შეიძინა ციანიდი? აქ წამოიჭრა კიდევ ერთი საკითხი, ანუ თქვენ როდესაც ისმენთ დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატების განცხადებებს და ეს უკვე გადადის იმ ჭრილში, რომ საპატრიარქოში არსებობდა ჯგუფი, რომელიც დაინტერესებული იყო იმით, რომ მამა გიორგი ყოფილიყო ციხეში და სულაც არ არის ისე საქმე, როგორც ეს გამოძიებამ წარმოადგინა. ეთანხმებით ამ მოსაზრებას? ვერ გეტ ზუსტად, ვერ გავცემ პასუხს, რადგანაც მე მართალი გითხრათ, აი ვიდეო ჩანაწერებიც კი, რომელიც არსებობს, მე არ მინახავს ეს, მხოლოდ ტელევიზიით რაც აჩვენეს, ის არის ჩემთვის ცნობილი, მთლიანი ფირებიც არ მინახავს, არ ვიცი. არის ძალიან ბევრი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მხოლოდ მაქვს ინფორმაცია მამა გიორგისგან პირდაპირ, ვისაც ეხება ეს საქმე. თვითონ როგორც ამბობს, თუ მისი თქმიდან, რა თქმა უნდა, ის ამბობს, რომ იყო ამის დაინტერესება, და მაგრამ არ ვიცი, პროკურატურამ რატო არ გაითვალისწინა, ან არ არის დამაჯერებელი ამის მტკიცებულებები, არ აქვს მათ, თუ როგორ არის ამ საკითხთან დაკავშირებით, არ მაქვს ინფორმაცია. მე უფე საბა, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ, მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით, რომ თქვენ რაღაცის თქმა გსურთ. ჩვენ გვითხრა პროდიუსერმა, რომ დასასრულს, როდესაც ჩვენ ამ თემებს ამოვწურავდით, თქვენ გსურდათ რაღაც გეთქვათ საზოგადოებისთვის და გვაქვს დრო იმისთვის, რომ თქვენ დაგითმოთ ეთერი ამ განცხადებისთვის. დიახ, გითხრათ გადაცემაში მოწვევისთვის. მე ყოველთვის მზად ვარ, რომ ნებისმიერ შეკითხვას უპასუხო, რაც საზოგადოებას აინტერესებს, და მინდა ერთი ინფორმაცია ვთქვა, განვაცხადო თქვენი ტელევიზიით, რომ ჩვენ ნიუ-ჯერსის წმინდა გრიგოლ ხანძთელის ეკლესიასთან არსებული ჩეკვის ანსამბლი იბერიელები აქვს ორკვირიანი ტურნე საქართველოში, და ერთ-ერთი მთავარი ღონიძიება არის თბილისში დაგეგმილი 29 ივნის საღამოს 7 საათზე რუსთაველის თეატრში იქნება ღონიძიება, და აი მინდა რომ მოუწოდე ყველას, რომ მივიდნენ და ნახონ, რომ თუ როგორ ინარჩუნებს ჩვენი მომავალი თაობა ქართულ კულტურას უცხოეთში. მადლობა მეუფე საბას, ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოს, რომელიც პასუხობდა პირველების შეკითხვებს. ჩვენ ახლა დაუბრუნდებით ქართულ ოცნებაში მიმდინარე სხდომას. უმრავლესობა იქ მსჯელობდა ფორმაზე, მინისტრთა კაბინეტის, ასევე შემადგენლობაზეც. ერთ საინტერესო ინფორმაციას გვეუბნება ჩვენ ჟურნალისტი გიორგი კიკაბიძე, რომელიც ადგილზე იმყოფება, რომ განიხილება სახელმწიფო მდივნის კანდიდატურების შემოღების საკითხი. მოდი გიორგის ვკითხოთ, რა გულისხმობს ეს დეტალურად? რაც უფრო აქტიურ ფაზაში გადადის კონსულტაციები მართველ გუნდში, საპარლამენტო უმრავლესობასა და ახალ პრემიერ-მინისტრს შორის, მეტი დეტალი ხდება ცნობილი საზოგადოებისთვის და ჟურნალისტებისთვის მთავრობის სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებით. რამდენიმე მართველი პარტიის წარმომადგენლებმა დაიგვიანა შეხვედრაზე და მათ გააკეთეს უცოტა ხნის წინ მედიასთან პირველი კომენტარები, განცხადებები გააკეთა მარიამ ჯაშის, ასევე სოფო კილაძისა და ზვიად კვაჩანტირაძის მხრიდან. მათ ისაუბრეს მთავრობის სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებით, თუმცა ყურადღება
გამახვილეს ახალ პოსტთან დაკავშირებით მართველი გუნდი მსჯელობს იმაზე რომ იქნება შემოღებული პოსტი რომლის სახელწოდება იქნება მაგალითად სახელმწიფო მდივნის პოსტი ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია სახელმწიფო მდივანმა რა ფუნქცია უნდა შეითავსოს მაგალითად თუ საჯელახსრულების სამინისტრო შეუერთდება იუსტიციის სამინისტროს და გაერთიანებულ უწყებას პირობითად ვამბობ უხელმძღვანელებს თია წულუკიანი ამ შემთხვევაში კახა კახიშვილი დაინიშნება სახელმწიფო მდივნის პოსტზე ეს არ იქნება ეს იქნება უბრალოდ არაპოლიტიკური პოსტი თუმცა უკვე როგორც გითხარით ჩვენთვის უცნობია ნედი წარმომადგენლებისთვის რა ფუნქცია ექნება სახელმწიფო მდივანს კონსულტაციები კი ისევ გრძელდება ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში მართველი პარტიის წარმომადგენლება განაცხადეს რომ არ არის გამორიცხული რომ დღეს იყოს საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული თუმცა პოზიციებთან დაკავშირებით ისევ მიმდინარეობს შეჯერება კონსულტაციები კი არ არის გამორიცხული მომავალ კვირაშიც გაგრძელდეს ან ვეთანხმებით ძირეულად პრემიერ-მინისტრის მიდგომას, მაგრამ იყო გამოთქული გარკვეული მოსაზრებები და შენიშვნები როგორც სამინისტროების დასახელებებთან დაკავშირებით, ასევე იმ ინსტიტუტთან დაკავშირებით, რაც შეეხება სახელმწიფო მდივნის ინსტიტუტს, რომელიც შეიძლება გახდეს ახალი ძალიან ბევრ ქვეყანაში ევროპული დემოკრატიის ქვეყნებში აპრობირებული, თუმცა ამ ეტაპზე ეს მხოლოდ აზერბაიჯანის დონეზია ხელმწიფო მდივანი იგულისხმება შემდეგი ეტაპის რეფორმად იგულისხმება სამინისტროებში მინისტრი დარჩეს პოლიტიკური დონის პოლიტიკურ ასე ვთქვათ ფიგურად და მის ქვემოთ იყოს სახელმწიფო მინისტრი შეიძლება იყოს რამდენიმე სახელმწიფო მინისტრი სხვადასხვა მიმართულებებით გამოიწვა აზრი რომ ყავდეს სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის მიმართულებით საგარეო სამინისტროს შემადგენლობაში და ასე შემდეგ მაგრამ ეს არის ჯერჯერობით მოსაზრებების დონეზე ლადი დისკუსია ეხებოდა სახელმწიფო მდივნის პოზიციის შექმნას, რომელიც იქნება არაპოლიტიკური თანამდებობა, ეს იქნება კონკრეტული დარგის პორტფოლიოს მენეჯერი, რომელიც მიუხედავად პოლიტიკური პროცესებისა და ცვლილებისა პოლიტიკური ლიდერშიფის დარჩება დარგის წამყვან, ასე ვთქვათ, მენეჯერად, თუმცა ეს პოზიციაც ისევ ჯერდება მათ შორის დეფინიციებთან და ტერმინებთან დაკავშირებით, ესეც არის განსხვავებული საკითხი. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც არა მხოლოდ დღეს, არამედ მომდევნო დღეებში, ვიდრე საბოლოო პოზიცია ჩამოყალიბდება, იქნება ჩვენი მუდმივი განხილვის საკითხი. პირველ ეტაპზე, თუ კი პოზიციები იქნება შეჯერებული, საერთო პაკეტის ნაწილი იქნება სახელმწიფო მინისტრის პორტფოლიოს განსაზღვრაც, რაც შეეხება დარგებს საბოლოო რესტრუქტურიზაციის განხილვის შემდგომ იქნება გადაწყვეტილება მიღებული და ჩვენ ველით რომ არა ერთი არამედ რამდენიმე პრიორიტეტული მიმართულებით ალბათ იქნება ამ დეტალებზე ნამდვილად ამ წუთას ვერ გაგიზიარებთ სახელმწიფო მდივნის დანიშნულს რაც შეეხება ესეც არის ერთ-ერთი საკითხი ჩვენ რა მიმართულებით უნდა წავიდეთ ვთქვათ პოლიტიკური მიმართულებით უნდა წავიდეთ ადმინისტრაციული მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ესეც სამსჯელოდ არის გუნდში გამოტანილი და ამასაც უნდა ვიმსჯელოთ და ჩამოყალიბდეთ საბოლოო ჯამში. და სახელმწიფო მდივანმა რა ფუნქცია უნდა შეითავსოს? რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო მდივანმა? როგორ ხედავს მართველი გუნდი ამ პოზიციას? ანუ ეს ყველაფერი არის კიდევ ერთხელ ვამბობ კონსულტაციების რეჟიმში. ჯერჯერობით, იმიტომ გავდივართ ასე ინტენსიურად კონსულტაციებს, რომ არა გვაქვს ჯერ ჩამოყალიბებული ხედვა და მართლა მივესალმები იმპაქტს რომ პრემიერ-მინისტრმა ანუ საპარლამენტო გუნდთან ერთად ძალიან აქტიურ რეჟიმში დაიწყო ამ საკითხის განხილვა და ჩვენ ვართ ამ პროცესის თანამონაწილე რა ძალიან გააძვილებს შემდეგ უკვე პარლამენტში კიდევ კონსულტაციებს სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით კონსულტაციები აქტიურ ფაზაში ეს უკვე მომდევნო რაც უფრო აქტიურ ფაზაში გადადის კონსულტაციები ბურებრივია ჩდება კითხვა ვინ იქნება ახალ შემადგენლობაში ძირითად გუნჩი მამუკა ბახტაძის ახალ გუნჩი თქვენ როგორ ფიქრობთ დარჩება თუ არა ახალ გუნჩი თია წულუკიანი და ის იმსახურებს თუ არა იუსტიციის მინისტრის პორტფოლი დაიკავოს და იმ შემთხვევაში თუ იუსტიციის სამინისტრო გაერთიანდება საჯელახსრულების სამინისტროსთან ამ შემთხვევაში მართველ გუნდს რომელ მინისტრთან მოუწევს დამშვიდობა ანუ ჯერჯერობით კონკრეტულ კანდიდატებზე და კანდიდატურებზე არ ყოფილა საუბარი და მსჯელობა მნიშვნელოვანი არის ის რომ
კონსტიტუციით არის გარანტირებული ბატონი მამუკასთვის, რომ მან წამოაყენოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატები და აქედან გამომდინარე უნდა ვიჟელოთ ჩვენ პარლამენტში მისაღები არის თუ არა კონკრეტულად ის გუნდი, რომელსაც ის წარმოადგენს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამაზეც წინასწარ ალბათ კონსტიტუციები გვექნება, თუმცა ჯერჯერობით ეს კონსტიტუციები არ არის. ქალბატონ თია წლუკიანს ხედავთ ახალ გუნდში? ქალბატონ თია წლუკიანს რაც შეეხება, ხა უამრავჯერ დამიფიქსირებია ჩემი მოსაზრება, მის სახელს უკავშირდება ბევრი რეფორმა, აქედან გამომდინარე თუ ბატონმა მამუკა მის წარმოადგენა, მე ბუნებრივია მას ხასტავ. რაოდენობა სამკურიან გარდამავალ მთავრობას სულ უფრო ცოტა დრო რჩება იმისათვის, რომ საკანონმდებლო ორგანოში წარმოადგინოს საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მიზნად ისახავს მცირე მთავრობის კონცეფციას, როგორც იცით, მამუკა ბახტაძის გადაწყვეტილებით 14-დან 11 სამინისტრო რჩება. მართლ გუნდში ირწმუნებიან, რომ ოპტიმიზაცია არ ნიშნავს კადრების შემცირებას და ისინი თავარ მიზეზად ასახელებენ თანხების დაზოგვას. ქართულოცნებაში ამბობენ, რომ დაზოგილი თანხა მოხმარდება ქვეყნის განვითარებას, თუმცა ახლა ერთ-ერთი საინტერესო ეტაპი დაიწყება პოლიტიკაში, ვინაიდან ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით და ამ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით მამუკა ბახტაძეს ექნება კონსულტაციები ქართული ოცნების ლიდერებთან და სავარაუდოდ გამართება მომავალ დღეებში კონსულტაციები სწორედ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით. ყველაზე მეტი კითხვა არსებობს იუსტიციის მინისტრის მისამართი. თია წლუკიანი ამ დროისთვის ელოდება მამუკა ბახტაძეს საბოლოო ვერდიქტს, თუმცა თია წლუკიანმა თქვა, რომ ის მუდმივად იყო, რჩება და მომავალშიც აუცილებლად იქნება ქართული ოცნების გუნდური მოთამაშე. მადლობა, მადლობა გიორგი კიკაბიძეს, თუმცა ალბათ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც აქტუალური იქნება, ასეთად იქცევა სახელმწიფო მდივნების თემა, თუ მდივნის თემა, რომელიც ახლა ჩვენ გვიანბო ჩვენმა ჟურნალისტმა ადგილიდან როგორც აღმოჩნდა, იგეგმება კონკრეტულ სფეროებში, მინისტრების გარდა სამინისტროებში პოლიტიკური თანამდებობის შემოღება, რასაც ერქმევა სახელმწიფო მდივანი და ქვეყანაში იქნება რამდენიმე ასეთი სახელმწიფო მდივანი. საინტერესოა ამას რა პოზიციით შეეგებება ოპოზიცია და კრიტიკულად განწყობილი სივრცეები. სწორედ ამ თემით გადავიდეთ, ფიქრობ ჩვენ შემდეგ სტუმართან, თუმცა მასთან სხვა სასაუბრო თემა გვაქვს. დიახ, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა უმრავლესობის წარმომადგენლებთან დასკვნით ბლოკში ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბროთ, თუმც კითხავთ ჩვენ ოპოზიციის წარმომადგენლებს მომებრივი ამ საკითხზეც, მაგრამ ძირითადი თემა ეს არის დროებითი საგამოძიებო კომისია, რომლის მდივანი ევროპული საქართველოს წევრი ოთარ კახიძეა ჩვენი სტუმარი. ოთარ, საღამოშიდობი სამომძანდით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა. მოგზენებისთვის მადლობა. სახელმწიფო მდივანთან დაკავშირებით ჩვენ შეთანხმებული ვარ დროებით საგამოძიებო კომისიაზე უნდა ვისაუბროთ. თქვენ არ ქონდათ შესაძლებლობა მოგესმინათ კომენტარები, მაგრამ გეტყვით, რომ განიხილება ქართულ ოცნებაში სახელმწიფო მდივნის თანამდებობის შემოღება სავარაუდოდ რამდენიმე მიმართულებით, ანუ შესაძლოა ყავდეს რამდენიმე სახელმწიფო მდივანი კონკრეტულ სფეროებთან დაკავშირებით, ხო? აი, თუ შეგიძლიათ ამაზე თქვენი მოსაზრება ახლა რაიმე გვითხრათ და შეგეძლოთ. აი, მეტი განმარტებითთვის, ვიდრე განმარტებას თქვენგან მოვისმენთ, ასე ითქვა, რომ იქნება პოლიტიკური ლიდერშიპი, ეგრეთ წოდებული, იქნება მენეჯერების ნაწილი, ანუ მინისტრი იქნება მენეჯერი და მას ეყოლება პოლიტიკური მდივანი. მაგალითად, ითქვა, თუ კი თია წლუკიანი იქნება მინისტრი, კახი კახიშვილი, თუ კი შეუერთდება საჯილო აღსრულება იუსტიციას, გახდება სახელმწიფო დივანი. რაღაც ესეთ მოდელზეა საუბარი. რამე გაგონებთ, რამე მოდელს გახსენებთ? არსებობს ზოგადად მოდელი, რომელიც გულისხმობს კარიერული საჯარო მოხელის ცნებას და პოლიტიკური ხელმძღვანელის ცნებას. როდესაც თქვათ არის მინისტრი პოლიტიკური თანამდებობის პირი, მას ყავს მოადგილე მისი კაბინეტი, ასე თქვათ მისი გუნდი, ხოლო თავად სამინისტროს ყავს, ასე ვთქვათ, კარიერული საჯარო მოხელეები, რომელთა მენეჯერიც არის თანამდებობაზე და მინისტრები, ანუ პოლიტიკური თანამდებობის პირები მოდიან, მიდიან, მაგრამ ბიუროკრატია ინსტიტუციონალური მეხსიერების შენარჩუნებისთვის და იმისთვის, რომ იყოს სტაბილური საჯარო სამსახური. კი, იმისთვის, რომ სტაბილური იყოს საჯარო სამსახური, რჩება. ესეთი მოდელები არსებობს და ეს ამაში ახალი რეფერენდუმი. ძირითადად მთავრობის კონცეფციაში, რომელზეც საუბრობდა პრემიერ-მინისტრი, ჯდება თუ არა ეს პროცესი, ხა რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ, აქ არის ასე ვთქვათ ადგილების მოძებნაზე ალაპარაკი კონკრეტული პერსონებისთვის, თუ რა ტიპის გადალაგება მიდის ახლა საქართველოს მთავრობაში? აი, რა შტაბეშტილებას გიტოვით, მათ შორის დაანონსებულია სტრუქტურული
ეროვნული ცვლილებები, ხო, არა მხოლოდ პერსონალური, არამედ სტრუქტურულიც. იცით რა არის? ამაზე საუბარი ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით მონახაზიც კი არ არის წარმოდგენილი, ანუ გვაქვს რაღაცა ესეთი ტიპის რაღაც გამონათევები, რაღაც ინფორმაციას გავიგებთ და დეტალური არც გაანგარიშება ყოს ხარჯების, რა ხარჯების დაზოგვას გამოიწევს და მთავარი მოსახლეობისთვის და ჩვენი ეკონომიკისთვის მთავარია მთავრობის ხარჯების შემცირდეს, რაც არის წვირთი, ხო, მოქალაქეებისთვის. და გადასახადების შემცირდეს, მე შესაბამისად რომ ამ არსებულ ვითარებაში შვება იგზნოს მცირე ბიზნესმა, ჩვენ მოქალაქეებმა, ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი და არა ის რომ თქვათ რაღაც შერწყმა ამათო იმ სტრუქტურის თუ ხარჯები იგივე დარჩა, ეფექტს ვერ მოგცემს. იმ ეფექტს კონსტუაში, რაც მცირე მთავრობას აქვს ზოგადად. ეხლა რაც შეეხება გადაწყვეტილებებს, რომელსაც მიიღებენ, ამ გადაწყვეტილებს მიიღებს ბატონი ივანიშვილი, ის იქნება ასე ვთქვათ, საბოლოო სიტყვას ის იტყვის. რა იქნება აქ მთავარი განმავლობა, შეიძლება, არ ვიცი, გაუთავდა შეიძლება ასე ვთქვათ კანდიდატურები მინისტრობის მის გუნდში, არ ვიცი, შეიძლება რაიმე სხვა იყოს ამის მიზეზი, რატომაც ახლა ეს ახალი გადალაგება იწყება, იმიტომ რომ არგუმენტი ჩვენ რასაც ველით ევროპული საქართველოსაც ვითხოვთ თავრობისგან, რომ მოხდეს ხარჯების შეკვეცა, მოხდეს გადასახადების შემცირება და ამაში გამოიხატოს რეფორმა და მცირე მთავრობის კონცეფცია ამაში აისახოს. ბატონო, ეს არ მოხდა და უბრალოდ მინისტრ დივანი დაარქვეს. ალბათ დამეთანხმებით რომ ეს ხა ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი არის. ასა ინფორმაცია შედარებით ახალია, ჩვენ გვექნება მომდევნო დღეების განმავლობაში ბუნებრივია ამის გაანალიზების საშუალება, მით უფრო რომ ალბათ ცოტა უფრო მეტს მოვისმენთ დღესვე ეთერში, როცა უმრავლესობის წარმომადგენელი ჩაგვერთვება. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენს ძირითად თემას, რაზეც მოგიწვიეთ, თქვენ ხართ დროებით საგამოძიებო კომისიის მდივანი და ჩვენ გვაინტერესებს რა მისცა კომისიის მუშაობის აი ამ დღევანდელმა დღემ ამ საქმეს, ხორავას ქუჩის საქმეს. გაირკვა თუ არა რაიმე მნიშვნელოვანი დეტალები პირადად თქვენთვის როგორც ერთი წარმომადგენლისთვის ამ კომისიაში? რა თქმა უნდა, ჩვენ მაყურებელმა რო იცოდეს, კომისია მუშაობას უკვე შეუდგა და ჩვენ საქმის მასალები პრაქტიკულად თითქმის უკვე დავამუშავეთ. ეს არის საკმაოდ მოცულობითი საქმე და ახსნა განმარტებების ნაწილზე გადავედით მას შემდეგ, რაც პრაქტიკულად ამოვწურეთ სასამართლო ეტაპამდე და მისი დიდი ნაწილიც ასევე გავლილი გვაქვს, ანუ გამოძიების ეტაპი პრაქტიკულად უკვე გავლილი გვაქვს. კომისიის წევრები მუშაობთ და საქმეს რო გავდივართ, ყველა ასე ვთქვათ საკვანძო მომენტს ვინიშნავთ და ვემზადებით იმ ახსნა განმარტებებს, რომელსაც ჩვენ მივიღებთ გამომძიებლებისგან და პროკურორებისგან, ვინაიდან ალბათ თქვენს და საზოგადოებასაც კითხვები სწორედ მათთან აქვთ, როგორ მოხდა რომ ამ საქმეში ამდენი კითხვა გაჩნდა. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ჩვენ დაზარალებულებისგან და მათი ადვოკატებისგან მივიღეთ ინფორმაცია, მივიღეთ ახსნა განმარტება. შეიძლება აქ ახალი უშუალოდ კომისიის წევრებისთვის დიდი არაფერი იყო, იყო რამდენიმე დეტალი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვისაც, თუმცა საზოგადოებამ მოისმინა ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, მათი პრეტენზიები და ასევე დაისვა კითხვები, ეს ყველაფერი მოხდა საჯაროდ. ხა რა არის აქ მნიშვნელოვანი ამ დღევანდელი ახსნა განმარტებიდან? პირველი, გახლავთ ის, რომ საქმეში ფიგურირებს კიდევ ერთი პირი, რომელიც არის ასევე დაჭრილი. ეს პირი არის არასრულწლოვანი, რომელიც ასევე ფიგურირებდა ფარდულის ჩხუბის ეპიზოდში. როგორც მოგეხსენებათ, ეს ხორავას ქუჩის ტრაგედია იყოფა, ვთქვათ, პირობითად ორ ნაწილად. მას ყავს ორი გარდაცვლილი, ორი მოკლული, ერთი რომელიც არის დავით სარალიძე, რომელიც ფარდულის ჩხუბში მოკლეს და მეორე არის ლევან დადუნაშვილი, რომელიც მოკლეს იქვე, ოღონდ თაღთან, ეზოს შესასვლელთან. აქ სხვადასხვა პირები მონაწილეობდნენ ამ ჩხუბში. ფარდულის ჩხუბთან დაკავშირებით არ არის გამოკვეთილი ეს გამოძიებიდან, ანუ არავინ დაზარალებულად არ არის ცნობილი, არ არის საერთოდ ამ თემაზე გამოძიება დაწყებული, ყოველთვის საქმის მასალებიდან ეს არ იკითხება. ამავე დროს არ არის გამოკვეთილი პროკურატურის მხრიდან ბრალდებული მასში, როდესაც პირდაპირ არის აღწერილი პირი, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა. და ძალიან უცნაურია კომისიისთვის ეს გარემოება და ჩვენ აუცილებლად უახლოეს დღეებში, თქვენ ორშაბათს ველოდებით
ბატონ ფხაკაძეს და ბატონ სირაძეს, როგორც პროკურატურიდან ისე შინაგასაქმეთა სამინისტროდან იმ პირებს, რომლებიც არიან პრაქტიკულად საკვანძო ფიგურები ამ საქმეში და მათ და მათ კოლეგებს დაუსვამთ ძალიან ბევრ კითხვას, რომელიც უკავშირდება ამ თემას. ერთი რამ მაინტერესებს ეს ამას გეკითხებით, არა მხოლოდ როგორც კომისიის წევრი, თქვენ იურისტი ხართ, ადვოკატი ხართ და თქვენ გაქვთ გამოცდილება სისხლის სამართლის საქმეებში, ხომ? ეს დანაშაული თქვენი აზრით იყო თუ არა ჯგუფური დანაშაული? იმიტომ რომ თუ ამ მიმართულებით წავიდო და გამოძიება, შეიძლება უფრო გახსნოდა ხელფეხი სხვა ფიგურანტებთან დაკავშირებით. აი თქვენ რა შტაბეშტილება გაქვთ? შეიძლებოდა თუ არა როგორც ჯგუფური ისე ყოფილიყო ეს საქმე წარმართული? ანუ აქ გამოძიებასთან რა პრობლემაც იკვეთება? პირველ დეკემბერს მოხდა ეს ტრაგედია. პირველ დეკემბერსვე და 3 დეკემბერს უკვე იმდენი შეცდომა არის დაშვებული ნეფსით უნებლიერ ეს შემდგომი კვლევის საგანი. რომ ეს აჩენს ძალიან ბევრ კითხვას, ხომ არ არიან კონკრეტული ფიგურების უკან მათი ფარველები. ცხელკვალს რასაც უწოდებენ, ხო? ცხელკვალზე საკითხი. დიახ, აი როცა მაგალითად ფარდულის ჩხუბში არის რამდენიმე ფიგურანტი და ერთ-ერთი პირი, რომელსაც აბსოლუტურად ყველა ხელს ადებს, რომ ის დათო სარალიძესთან იყო ფიზიკურ კონტაქტში და მას ურტყამდა. დიახ, რომელიც თავადვე დაიჭრა, ხო? არა, სხვა პირი, ეს არის ერთ-ერთი პირი, მიხეილ კალანდია, რომელიც სრულწლოვანია და მე მის სახელს აქვს, ამიტომ ვასახელებ. ეს პირი, რომელიც იცებულებთ ერთობლიობით დასტურდება, რომ მიხეილ დათოსარალიძეს ურტყამდა, მაგალითად ამ პირის ტანსაცმელი ამოღებული არ არის. როცა არის ამოღებული, თქვა, ყველა სხვა პირის ტანსაცმელი, მიხეილ კალანდი არის ერთადერთი, რომელიც არ არის დადასტურებული, ანუ ეს არც სასამართლოს უთქვამს, რომ და არც გამოძიებას მიხეილ კალანდიამ დაარტყა და ნო, მაგრამ ქონდა კონტაქტი, ამას ამბობთ თქვენ, ხომ? ეს კონტაქტი რისთვის იყო საკმარისი, რომ რა უნდა გაეკეთებინა გამოძიებას ასეთ შემთხვევაში, თუ კი კონტაქტი დადასტურებულია, ფიზიკური კონტაქტი? მე სხვა შორის, ეხა ჩვენ ვართ ძიების პროცესში, საგამოძიებო კომისიის მუშაობაც არის გამოძიება პრაქტიკულად. ჩვენ წინასწარ არანაირი ვერსია ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ გვიდა რომ ყველა ვერსია გადავამოწმოთ. მათ შორის არის დასამუშავებელი ასევე გამოძიებისთვის ხელისშეშლის მომენტი ერთ-ერთი ბრალდებულის მხრიდან. კი, რამდენიმე კომპონენტი და ყველაფერი უნდა გამოვიკვლიოთ. რაც ეხება კალანდის ეპიზოდს, აქ საუბარი იმაზე კი არ არის, გამოძიებას ბრალი უნდა წარედგინა მისთვის ან რაღაც უნდა გაეკეთებინა. არა, მას უბრალოდ კიცებულებები უნდა შეეგროვებინა. პრობლემა არის ის, რომ რასაც აკეთებს სხვებისთვის, მას არ აკეთებს სხვა, ანუ ერთ-ერთი ფიგურანტისთვის, ანუ იღებს სხვების ტანსაცმელს, მის ტანსაცმელს არ იღებს. სხვებს ფარულად წერს, მამას ფარულად არ წერს. ანუ კონკრეტული ნაბიჯებია, რომელსაც დგამს სხვა ფიგურანტების მიმართ და არ დგამს ერთი ფიგურანტები ასახელებენ ამ კონკრეტულ პირს, მაგრამ ეს პირი არსად არ ჩანს, ხო? ასე გამოდის. ეს ამ პირს ასახელებს ორი ბრალდებული, მაგრამ ასახელებს ორი ბრალდებული, რომ ის ასე ვთქვათ რაღაც საგანს ურტყამდა დავით სარალიძეს. მაგრამ თვითონ ეს პირი, რომ იქ იყო და დავით სარალიძესთან ჩხუბში იყო ჩართული უშუალოდ, ეს ყველაფერი დასტურდება, თავადაც ამას აღიარებს. ამიტომ თუ ვერსიის გადამოწმება მიდის და გამოძიება პირველ რიგში როცა ფარდულის ჩხუბზე არის საუბარი, ამ ფარდულის ჩხუბში მონაწილეობს ბრალდებული, უკვე მსჯავრდებული, ერთ-ერთი მსჯავრდებული, მიხეილ კალანდია, კიდევ ერთი ფიგურა, რომელიც არის ასევე მათ მხარეს და უკვე დავით სარალიძის ერთი მეგობარი, რომელიც ვერ იქნება ეხა დავით სარალიძის დაჭრაში ეჭმიდანილი, ხო? ამიტომ თუ ვინმეზე უნდა გადამოწდეს, ასე ვთქვათ, შესაძლო ვერსიები, არის სწორედ ეს სამი პირი და უბრალოდ გამოძიება რატომ არ აკეთებს კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებს, რატომ არ ატარებს, ეს არის ჩემთვის ძალიან სერიოზული საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გადავამოწმოთ, აქ საქმე გვაქვს არაპროფესიონალიზმთან, რომელიც ასევე შესაძლებელია, ამ თქვათ, რომ გამორჩა, დაიწყდა, არ ვიცი. ეს კითხვა, ეს უნდა დავუსვათ. რატომ ხდება, რომ ერთი პირის მიმართ ხდება ამ პირის გამორჩა? ეს პირი არის სუბელიანთან კავშირში. ეს პირი არის სუბელიანთან კავშირში, ანუ ეს არის კონფლიქტი, რომელიც დაიწყო.
რომელშიც ფიგურირებს თავად სუბელიანის შვილი და მან თავის დეიდაშვილს დაურეკა და ეს დეიდაშვილმა მეწამოიყვანა ხალხი. ჯგუფურ დანაშაულზე თქვენ რა კითხვასაც სვამთ? თავისუფლად შეიძლება ესეც იყოს, ჩვენ ამ ვერსიასაც ასევე ვამუშავებთ, რომ ეს შეიძლება იყოს საერთოდ წინასწარ განზრახული ქმედება, რომ მოვიდნენ ის პირები, მოვიდნენ კონკრეტული ადამიანების დასასჯელად. ასე ვთქვათ, თავიდანვე შეიძლება ეს განზრახვა ქონდათ, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ, ვერსიების დონეზე ვალდებული ვართ ყველაფერი გადავამოწმოთ. რასაც კომისია გააკეთებს, ახლა მინდა ასევე მაყურებელს ესეც განუმარტო, რომ კომისია არ არის საგამოძიებო უწყება, ჩვენ არა ვართ პოლიცია ან პროკურატურა, ჩვენ ვითხოვთ მასალებს, ამ მასალებს ვკითხულობთ, სვამთ კითხვებს და შემდგომ წერთ დასკვნას, რომელი დასკვნაც უკვე გამოძიების დაწყების ან მისი გაგრძელების საფუძველია. ამაზე კიდევ ვკითხავთ, იმიტომ რომ ჩვენ მაინც სამართალდამცავებმა უნდა გადადგათ. ამაზე ვკითხავთ, იმიტომ რომ თქვენ ეს უნდა გადაუგზავნოთ პროკურატურას, სადაც მუშაობენ ის ადამიანები, რომელთაც ზაზა სარალიძე აბრალებს, რომ ხელი დააფარეს ან არასოდეს გამოიწვია. ეხლა ამასთან დაკავშირებითაც ვიტყვი აუცილებლად, იმიტომ რომ პროკურატურაში მუშაობს ძალიან ბევრი პროკურორი. ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროკურატურას ჰქონდეს საზოგადოების ნდობა. ისინი დღეს ხვალ ზეგ სასამართლოებში დადიან, ყაჩაღობის, კვლელობის, ძარცვის საქმეებზე გამოდიან, უჭერენ მხარს სახელმწიფო ბრალდებას, უპირისპირდებიან ორგანიზებულ დანაშაულს, კრიმინალს, ხო? ამ ადამიანებს უნდა ქონდეს ნდობა და საზოგადოების მხარდაჭერას. პროკურატურის ინტერესშივეა, რომ ამ საქმეს მოეფინოს ნათელი, თუ ვინმე ჩდილს აყენებს პროკურატურის საქმიანობას და იწევს საზოგადოების უნდობლობას, ის უნდა ჩამოშორდეს ამ სისტემას. თუ იმენ დანაშაული ჩაიდინა, სამსახურებრივი უფლებამოსილება ბოროტად გამოიყენა ან გულგრილობა გამოიჩინა, ის უნდა დაისაჯოს და პროკურატურა უნდა გაჯანსაღდეს. ევროპულ საქართველოს როგორც პოლიტიკურ ორგანიზაციას აქვს ასევე მეორე ინიციატივა, ჩვენ საგამოძიებო კომისიის გარდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თავად პროკურორა დაინიშნოს ისეთი პირი, რომელსაც საზოგადოების ფართო წრეები ენდობიან. თუმცა ეს თემა თითქოს მინაულდა რაღაცა. მინაულდა იმის გამო, რომ თავრობის ცვლილების შემდგომ და უკვე დღის წესრიგში დგას და არავინ იცის თქვათ იუსტიციის მინისტრი დარჩება თუ არა თანამდებობაზე, ეს საკითხი შესაბამისად თითქოს მეორე პლანზე გადაიწია. მაგრამ მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ეს არის საკვანძო საკითხი. თავად პროკურორს უნდა ჰქონდეს საზოგადოების ნდობა, არ უნდა იყოს ახმული, რომ აი ივანიშვილმა მორიგი თავისი გუნდელი წარმოგვიდგინა. ეს არ უნდა იყოს ახმა, ვინაიდან პროკურატურას ჭირდება საზოგადოების ნდობა. ჩვენ რატომაც შალვა შაგულიძის კანდიდატურა წამოვაყენეთ? იმიტომ კი არა, რომ თქვათ გუნდში კვალიფიციური იურისტები არ უკავს. უბრალოდ ისეთი ფიგურა შევთავაზეთ, რომელზეც ვერავინ იტყვის, რომ ეს არის ყოფილი ხელისუფლების ან ახლანდელი ხელისუფლების არომატი. ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, თქვენ აი ხაზგასმით აღნიშნეთ, რომ ბევრი შეცდომა იყო, ბევრი შეკითხვა გააჩინაო, აი ცხელ კვალზეო, როგორც ან პირველ დღეებში. ახლა ეს საქმე აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხო, დაუბრუნდა მას. თავდაპირველად შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებდა ამ საქმეს, ხო, მის ხელთ იყო ეს ყველაფერი. შინაგან საქმეთა სამინისტროს გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ ბევრი შეცდომა იყო, თუ შემდეგ უკვე პროკურატურაც, თუ ორივე ერთად, თუ აი როგორ ხდება ეს ამბავი? აი მე მინდა განუმარტო, სწორედ იმიტომ, რომ ბევრი ჩვენი მაყურებელიც აი ამ იურიდიულ დეტალებში ვერ ერკვევა და ანუ არც არის ალბათ აუცილებელი ერკვეოდეს, ხომ მე შევეცდები, რომ აუხსნა ჩვენი სისტემა როგორ მუშაობს. გამოძიება საწარმოებდა თავიდან ბოლომდე შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურისთვის არ გადაუცია შესსს, არსებობს ესეთი მექანიზმი, რომ პროკურატურის საგამოძიება მოიყოს საქმე და თვითონ გამოიძიოს. ამ შემთხვევაში ეს არ მომხდარა. თავიდან პირველივე დღიდან, პირველი დეკემბრიდან მოყოლებული ბოლომდე საქმე გამოიძია შესსს. ჩვენი სისტემა ასევე ითვალისწინებს პროკურორის საპროცესო ზედამხედველობას, ეს რას ნიშნავს? ანუ გამომძიებელი იძიებს, მაგრამ პროკურორი ამ გამომძიებას აკვირდება და სავალდებულო მითითებებს გასცემს. და ეს ახლაც ხომ ასეა? აი ახლაც ასეა და მაშინაც ესე იყო. მაშინაც ასე იყო. ანუ არაფერი ამ კუთხით არ შეცვლა ის, რომ აი ადრესს აღარ იძიებდა და ახლა ისევ დაიბრუნა, არა. შეცვლა იძიებდა. თავიდან ბოლომდე შეცვლა იძიებდა ის შეცდომებიც, რომელიც არის დაშვებული. ამ შეცდომებზე პასუხისმგებელია როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ისე მათი ზედამხედველი, კონკრეტული გამომძიებლის ზედამხედველი პროკურორი და ის ვერტიკალი, ვინც ამ ყველაფრის საქმის კურსში იყო. ამ ყველაფერს თავარი პროკურორის გადადგომა მოყვა, თქვენ კარგად იცით ეს და ესეც გასარკვევია, რა დონეზე მიიღებოდა გადაწყვეტილებები. აი ეს სწორედ ამიტომ სვამ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ აქ პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო იმგვერად არის გადაჯაჭული ამ საქმეში, ხომ? ეს არის პასუხი აქ მისაღები, ვის რა ფუნქციები ქონდა.
ვინ რადონით რაზე არის პასუხისგებელი. ხო, ამაზე მიგიწვდება თქვენ ხელი არის. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე გამოთხოვილი გვაქვს და მივიღეთ ინფორმაცია შინაგან განსაკუთრებულ სამინისტროში, როგორ არის სამსახურებრივი ვერტიკალი დალაგებული, ისევე როგორც პროკურატურაში. ჩვენ ორშაბათს, როდესაც მოუსმენთ ფიგურებს, საკვანძო ფიგურებს, ჩვენ შეგნებულად არ დავიწყეთ შემთხვევის ადგილის დამთვალიერებელი გამომძიებლით, ან რომელიმე კონკრეტული დიდი საგამოძიებო ჯგუფის ერთ-ერთი რიგითი წევრით. ჩვენ დავიწყებთ ახსნა გამარტების მიღებას იმ პირით, ვინც არის შემკრები ამ გამომძიებლების და ვინც არის პასუხისმგებელი ამ გამოძიებაზე. ასევე იგივე პოლიტიკური თანამდებობის პირებიდან ვინ მოვა კომისიაზე? პოლიტიკური თანამდებობის პირებს რაც შეეხება, იმ შემთხვევაში თუ კი დარჩებიან მინისტრთა კაბინეტში, ასეთი პოლიტიკური თანამდებობის პირები იქნებიან შინაგან საქმეთა მინისტრი ბატონი გიორგი გახარია და იუსტიციის მინისტრი ქალბატონი თეა წოლუკი. თუ კი არ დარჩებიან? თუ კი არ დარჩებიან, ისინი მაინც მოვლენ უბრალოდ პოლიტიკური თანამდებობის პირები არ იქნებიან, კითხოს უპასუხო ამ ფორმით. თორე ისე ნებისმიერ შემთხვევაში ეს პირები აუცილებლად გასცემენ პასუხს. შოთაძეც რასაკვირველია, ჩვენ კითხვები გვაქვს იმ თანამდებობის პირებთან, ვინც ამ საკითხთან დაკავშირებით ფლობენ ინფორმაციას. ჩვენ კომისია არ ვაპირებთ, რომ გადავიჭრათ, ასე ვთქვათ, რაღაც სხვა პოლიტიკურ საკითხებში. ეს ფიგურები გასცემენ პასუხს კომისიის წევრთა კითხვებს, მხოლოდ იმ ნაწილში, რომელიც ეხება ხორავას. სუბელიან შემთხვევაში რა მოხდება, რომელიც ახლა? რა შეეხება სუბელიანს, ასევე აქ არიან, საქმეში არიან სხვა ჯავრდებულები და ბრალდებულები, რომლებიც არიან პრეზიდენტალურ დაწესებულებებში. ჩვენ რეგლამენტის თანახმად კომისიას აქვს უფლება, რომ შევიდეს ციხეში, ჩვენ სამი წევრისგან შემდგარი პატარა ჯგუფები გავაკეთეთ, რომ უფრო მოქნილი და მობილური იყოს კომისია, და ჩვენ ეს სამკაციან ჯგუფებით დავკითხავთ ციხეში იმ პირებს, ვისგანაც ინფორმაციის მიღება ჩავთვლით მიზანშეწონილად. აი დღეს ახალი დეტალების შესახებ ხომ უკვე იკითხა, მაგრამ რაც ჩვენ ხოლმე ადამიანებს ხო აქტიურად თვალს ამას და რაც ჩვენთვის იყო ახალი პრინციპში, მიხედავთ იმის, რომ ზაზა სარალიძე არაერთხელ ყოფილა ჩვენ ეთერებში, მან თქვა, რომ საქმის პროკურორმა ერთ-ერთ შეხვედრაზე მას უთხრა, რომ თუ კი ბევრს ილაპარაკებდა კლუბში ბრალდებულ პირებსაც გაათავისუფლებდნენ. ეხა ეს რიგითი პროკურორია და ბუნებრივია არჩევა შტაბიშტელებო, რომ საკუთარი ნებით მხოლოდ არ იმოქმედებდა, ხომ? როდესაც ასეთი ტიპის გზავნილს ეუბნება დაღუპულის მამას და ბაბუას, ხომ, ერთად? დიახ. ამ შემთხვევაში აი ასეთ პირთა წრე დიდია, როგორ ფიქრობთ თქვენ, ვისაც სავარაუდოდ შეიძლება და აი უშუალო დავალება ჰქონდა, თუ კი ეს დავალება არსებობდა, თუ ეს არ იყო გადაცდომა მხოლოდ ან სისუსტე საგამძებელ უწოდებას, ვინ შეიძლება საქმის კურსში იყოს, რა მოხდა რეალურად, ვინ ვის დააფარახე? ანუ ეს საქმე, ანუ როგორ გამოიყურება ერთ შეხედვით, ხო, აქ არის, რომ პროკურატურის თანამდებობის პირის, არა რიგითი პროკურორის, ან პროკურატურის თანამდებობის პირის ასე ვთქვათ, ოჯახის საქმე იყო და ამ ჭრილში რა თქმა უნდა ეჭვის თვალით უყურებ ჩვენ ამ საქმეს, სადაც ამდენი კითხვა გაჩნდა. ხომ არ ცდილობს სისტემა, რომ თავის ნაწილის ასე ვთქვათ ინტერესები დაიცვას და გამოიყენოს ამში სამსახურებრივი უფლებამოსილებები? ამ წელს უნდა შეხედოთ ჩვენ პირთა წრეს, რაც შეეხება ამ საქმეში უშუალოდ ფიგურირებს სამი რიგითი პროკურორი. ესენი არიან ბატონი ფხაკაძე, ასევე გუგუშვილი და გოგოხიეს, სამი პროკურორია და მათი ზემდგომი ვერტიკალის საკითხიც და მათი შემხებლობა აუცილებლად დასადგენია და კომისიას აუცილებლად მოუწევს ამაზე მუშაობა. ამიტომაც არის ერთ-ერთი გამოსაკითხი პირი, ყოფილი, უკვე ყოფილი მთავარი პროკურორი და ჩვენ აუცილებლად ყველა იმ პირზე გავალთ, ვინც რაიმე ფორმით იყო ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ახლა ჩვენ ახსენეთ, რომ აქ პროკურატურის თანამშრომელზე იყო საუბარი და შესაძლოა ეს იყო мотиваცია, მაგრამ ეს შეიძლება ასევე ნაკლებად სავარაუდო იყოს იმ დიდი ვერსიის ფონზე, უფრო წონა ვერსიის ფონზე, რაც თქვია ვანომერაშვილის გაყვანის ციხიდან გაყვანის კადრებით ვაჭრობა, ხომ? აი ამ ვერსიის გადამოწმებას როგორ აპირებთ? ამის რა რესურსი გაქვთ, ფიქრობთ ამაზე? რაც შეეხება ამ ვერსიის გადამოწმებას, ვანომერაშვილის გაყვანას რაც შეეხება, ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს ესეთი სურათი, უბრალოდ ამას ნაკლები ყურადღება მიაქცია სამწუხაროდ. გვაქვს ეს სურათი. ევროსასამართლოს გადაწყვეტილება გვაქვს, სადაც დიდმა პალატამ, ჯერ სექციის 8 მოსამართლემ, შემდგომ დიდი პალატის 18-მა მოსამართლემ ყველა ერთხმად დაადგინა, რომ ვანომერაშვილი არის ციხიდან გაყვანილი. და ამას ეწინააღმდეგება პირდაპირ
საქართველოს მთავარი პროკურატურის დასკვნა ამ საქმეზე, რომ ანუ მერაბშვილი ციხიდან არ გაუყვანიათ. ეს გააკეთა შოთაძის მთავარმა პროკურატურამ. აი ჩვენ უკვე ისეთი სერიოზული სამართლებრივი კაზუსი გვაქვს, რომ ჩვენი პროკურატურა ერთსამბობს და უმაღლესი დონის სასამართლო, რომელიც შეიძლება არსებობდეს ჩვენ რეალობაში, მისგან კარდინალურად განსხვავებულს, ისე რომ იქ ეჭვის საფუძველიც არ ჩება, ანუ ერთ მოსამართლეს არ დაუწერია განსხვავებული აზრი, რომ აი არ გაუყვანიათ ვანო მერაბიშვილი. ნორმალურ ქვეყანაში ამგვარ გადაწყვეტილებას დაუყოვნებლივ მოყვებოდა მთავარი პროკურორის გათავისუფლება და ჩემი შეფასებით საკმარისი საფუძვლებია სრულიად, რომ დაწყებულიყო ოთარ ფარცხალაძის სისხლის სამართლებრივი დევნა. ისევ როგორც კომისიის ფარგლებში აი ამ ეპიზოდს როგორ შეეხება? ეხლა რაც შეეხება კომისიის ფარგლებში ამ ეპიზოდს, ჩვენ შევეხებით მხოლოდ იმ ნაწილში და იმ ინფორმაციის შეგროვებას შევეცდებით, რომელიც ეხება კადრების შესაძლო გამოყენებას შანტაჟისთვის. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ მერაბიშვილის გაყვანას და აქ ფიგურანტების გამოვლენას, ამას კომისია ვერ შეეხება. ამ საკითხთან დაკავშირებით მე პირადად მაქვს შეტანილი პარლამენტში მოთხოვნა სხვა საგამოძიებო კომისიის შექმნის, რომელიც ამ თემაზე იმუშავებს უშუალოდ. ეს არის ცალკე საკითხი. ჩვენ გვაქვს სამთვიანი ძალიან შემჭიდროვებული ვადა, რომ ძალიან მოცულობითი საქმე გამოვიკვლიოთ და უდიდესი პასუხისმგებლობა გვაქვს აღებული ევროპულ საქართველოს, რომ უმრავლესობაში ჩვენ ვართ და ჩვენ რეალურად უნდა ვაჩვენოთ, რომ მართლა ვმუშაობთ და მართლა გვაქვს იმის კომპეტენცია და ნება, რომ დავადგინოთ სიმართლე და ხალხს უთხრათ, როგორიც არ უნდა იყოს ეს სიმართლე, და სწორედ ამაში მდგომარეობს ჩვენი პასუხისმგებლობა, ვინაიდან თუ ჩვენ ვნახავთ, რომ ამ საქმეში თქვათ არაფერი ისეთი ხელმოსაჭედი არ არის, ესეც უნდა ვთქვათ, ამის გამბედაობაც უნდა გვეყოს. უბრალოდ სხვა შორის ხა კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ესეთი სისტემა რომ უმრავლესობაში ვართო, მაგრამ ვესელია დღეს გითხრათ, რომ ძალიან ნუგაერთობით უმრავლესობაში ნუგონიათ თავიოს. კი, ქალტონობა ეკამ სხვა შორის თქვა, რომ ეს დროებითიაო, ხაზი გაუსვა და მე ჩემი რეპლიკაც იყო შემდგომ, რომ მას დამშესაბეჭდება გონია, რომ მათი ხელისუფლებაა მუდმივი და დროებითი ამ ქვეყანაზე ყველაფერი, ისევე როგორც ხელისუფლება, ისევე როგორც კომისია, თავი არის სწორედ გამართული ინსტიტუტები, რომელიც უნდა იყოს. კი, ბატონო, დრო არა გვაქვს, მაგრამ ორი შეკითხვა დამჩაი, რაც შეიძლება მოკლედ რომ გვიპასუხოთ. გარდა იმ პირებისა, რომლებიც რაღაც პროცესუალურ საკითხებში იყვნენ პასუხისგებელი, ხო, კონკრეტულ საკითხებში, მათ დაიბარებ თქვენ ეს გასაგებია. გარეშე ამ პროცესის გარეშე მდგომი პირები, მაგრამ დაინტერესებული პირები გამოიკვეთნენ თუ არა, რომლებიც შესაძლოა აღმოჩნდნენ კომისიის ხდომაზე, დაკითხვაზე, რომელსაც უშუალოდ გამოძიება კი არ ავალებოდათ, მაგრამ რაღაც ინტერესები ამ საქმის მიმართ გააჩნდათ. ჩვენ ამ საქმის გამოძიების ფარგლებში ასევე დავაფიქსირეთ ის ინტერესები, რომელზეც თქვენ საუბრობთ. რა თქმა უნდა, ბრალდებულების ოჯახები, რომლებიც არიან დაინტერესებულები, რომ კაც ბრალდებულის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ოღონდ გამოსაკვლევია ყველა ის ნაბიჯი, რომელიც ამ მიმართულებით გადადგეს და ამ ნაბიჯების ლეგალურობის საკითხი, რომ ერთი არის თქვა ადვოკატის აყვანა, თქვა ექსპერტიზის დანიშნვა და მსგავსი რამ, რაც აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ეს შეკითხვა გააჩინა ამასთანავე შინაგან საქმეთა სამინისტროს გაცხადება თავის დროზე. სამინისტროს გაცხადებამაც გააჩინა, ჩვენ ამიტომ სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, ამიტომ ვამოწევთ აბსოლუტურად ყველა ვერსიას. ჩვენთვის არ არის, ჩვენ არ გვაქვს რომელიმე გამზადებული ვერსია, ჩვენ გვაქვს, ჩვენ იმიტომ მოუსმინეთ ორივე დაზარალებულს, მაგალითად დღეს ქალტონ ნათიას, ლევან დადუნაშვილის დედას, მაგალითად გამოძიებასთან არანაირი პრეტენზია არ აქვს. და კითხვები ლევან დადუნაშვილის მკვლელობასთან დაკავშირებით თითქმის არ არის, ანუ მინიმალური არის ეს კითხვები, შეიძლება რა ტექნიკური საკითხები არის დასაზუსტებელი. კითხვების დიდი ნაწილი არის ზაზა სარალიძის გან და ისმება და დათო სარალიძის ირგვლივ ვითარდება და ეს არის დამატებით სერიოზულად საკვლევის საკითხი. ამიტომ ჩვენ ხა არის მედიაშიც გავრცელდა და არის საუბარი, რომ ლევან დადუნაშვილის საქმეზეც არის სხვა ფიგურები და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ არ მიუყვებით რომელიმე ნარატივს, ჩვენ არ მიუყვებით საზოგადოებრივ აზრს ერთი ან მეორე მიმართულებით, ჩვენ მიუყვებით მკიცებულებებს საქმეს. და დადუნაშვილის თემასაც იკვლევთ. დადუნაშვილის თემასაც ვიკვლევთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გადავამოწმოთ აუცილებლად, აუცილებლად. ამიტომ რომ იქ ბრალდებულის ადვოკატი დღესაც ითქვა სასამართლო თქვენს ხდომაზე, სასამართლოზე ამბობდაო, რომ ეძებეთ სხვა მკვლელიცო, ხო, დაახლოებით ეგეთი რაღაცა. ანუ ჩვენ გვაქვს ერთი მკვლელი, აი რაღაც ეგეთი ფაზა იყო. აი კრიტიკულ ფილტრში უნდა გავატაროთ აბსოლუტურად ნებისმიერი პირისგან მიღებული ინფორმაცია. შეიძლება ერთის მხრივ ჩვენ მიგვანიშნებდეს, რომ აი მეორე მკვლელი უნდა ვეძებოთ, მეორეც მხრივ შეიძლება გქონდეს ბრალდებულისგან მცდელობას, რომ პასუხისმგებლობა აიცილოს
და გადააბრალოს სხვას დაუდგენელ პირს. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან სერიოზულად უნდა დამუშავდეს. მტკიცებულებები არის აქ მთავარი. დადუნაშვილის საქმეში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კითხვები არის გაცილებით ნაკლები და გაცილებით უფრო ცხადი სურათია, ვიდრე სარალიძის შემთხვევაში, სადაც არის ძალიან ბევრი კითხვა. და ეს არ არის უბრალოდ ისეთი როგორ არის, ეს არის ტექნიკური კითხვები. თქვენ კომისიის მუშაობასაც რომ თვალყურს ადგენთ, მე არ მინდა რომ ახლა გავაჟერო ისაკითხები, რომ თქვენ მოვამზადო წინასწარ დასაბარებელი პირები. კომისიის ხდომაზე ისეთი კითხვები დაისმება და ისეთი საკითხები გამომზეურდება, რომელზეც თქვენ პირველი რეაქცია გექნებათ გაკვირვების, რომ როგორ შეიძლება ეს ესე მომხდარიყო, იმიტომ რომ მე არ მინდა დეტალებს ახლა ჩაუღრმავდე, უბრალოდ ამ საქმეში არის როგორც ჩვენმა სახალხო დამცველმა თქვა, ეს არის თეთრი ძაფებით ნაკერი მართლა საქმე და ჩვენ ამ თეთრ ძაფებს გამოვიტანთ სააშკაროს. მადლობა. მადლობა დოქტორ კახიძე, დროებით საგამოძიო კომისიის დივანი, ევროპული საქართველოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი. მას ვემშვიდობებით. ახლა რეკლამის დრო გვაქვს და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით კვლავ ქართული ოცნების ოფისს. ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში. დაგველოდოთ. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უყურებთ პირველებს, დასკვნით ბლოგს და ახლა კვლავ უბრუნდებით ქართული ოცნების ოფისს. და თამარ ჩუგოშვილი, პარლამენტის ვიცესპიკერი, ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნების საპარლამენტო ნაწილის განსაკუთრებით საავმშვიდობისა. ქაბოტონ თამარ, მადლობა. გადაცემაში მონაწილეობისთვის ბუნებრივია, ყურადღება გამძაფრებულია ქართული ოცნების ოფისის მიმართ, რომელიც ახლა ცოტა ხნის წინ, რომელშიც განიხილებოდა პრემიერობის კანდიდატის წინადადება მთავრობის ფორმირებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ სიახლე იგეგმება სტრუქტურებში, სამთავრობო სტრუქტურებში და ეს უკავშირდება სახელმწიფო მდივნის პოლიტიკური პოზიციის შემოღების საკითხს. თუ შეგიძლიათ თუ უფრო მეტი სიცხადე შეხმატოთ, რაზე არის საუბარი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენ მეორე დღეა გვაქვს კონსულტაციები სამთავრობო სტრუქტურაში ცვლილებებთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრმა გუშინაც და დღესაც საათ რამდენიმე საათის განმავლობაში ჯერ კიდევ მიმდინარეობს, პრინციპში არ დასრულებულა ეს საუბარი. არ უმსჯელობთ ჩვენ იმ საკითხს, რომელიც თქვენ ახსენეთ. ჩვენ უმსჯელობთ პირველ რიგში იმაზე, თუ სამინისტროების რაოდენობის შემცირება რამდენად გამართლებულია და თუ მცირდება ზუსტად, როგორ ნაწილდება სხვადასხვა უწყებებს შორის კომპეტენციები, რაც შეეხება სახელმწიფო მდივნის თემას, რომელიც არასწორად არის მიწოდებული საზოგადოებისთვის და გარკვეული აჟიოტაჟი გამოიწვია. არანაირი ახალი ერთეულების თანამდებობების შექმნაზე საუბარი არ არის საერთოდ. ერთადერთი, რაზეც გუშინ გვქონდა მსჯელობა და დღეს არ გაგრძელებულა ეს მსჯელობა, არის მინისტრის მოადგილეების შრომის გადანაწილებაზე, მათ შორის კომპეტენციის ნათელ და მკაფიო გამიჯვნაზე, რამაც უწყებების და სამინისტროების საქმიანობის ეფექტურობა უნდა გაზარდოს. ეს არის მნიშვნელოვანი რამ. არანაირი დამატებითი ახალი რაღაცა თანამდებობების შემოღებაზე საუბარი არ ყოფილა. პრემიერის ოპტიმიზაციაზე და არა გაზრდაზე. შესაბამისობაშია მცირე მთავრობის კონცეფციასთან. აქ არ არის საუბარი იმაზე. ასეთი სტაბილიზებული დარჩა, რომ თითქოს და შეიძლება რომელიმე მინისტრი დარჩეს თავისუფალი და მის დასაკავებლად რაღაც კონკრეტული პოზიციის შემოღება ხდება საჭირო. არა. არა, ეს სრულიად არასწორი ინტერპრეტაცია არის. ანუ ჩვენ ამაზე გუშინ ძალიან გაკვირთ ვიმსჯელეთ და ჯერ არ გადავსულართ, იმიტომ რომ ეს არის მეორე შრე, ეს შეეხება მინისტრის მოადგილეების დონეს. ეს არ შეეხება არც მინისტრებს, არც მინისტრის ზემოთ, არც მინისტრის პარალელურად უწყებების შექმნას. ჩვენ ეს არის უკვე მეორე შრე, რომელიც არის მას შემდგომ, რაც ჩვენ შევთანხმდებით თუ სამინისტროებიდან რომელი რამდენს ვტოვებთ და თუ რომელიმე ვაერთიანებთ, მაშინ ფუნქციები როგორ ნაწილდება სხვადასხვა სამინისტროებს შორის. ამაზე მიმდინარეობს, გუშინაც ამაზე მიმდინარეობდა მსჯელობა და ეხლაც ამაზე გრძელდება და კიდევ რამდენიმე საათის განმავლობაში მინიმუმ გაგრძელდება ეს მსჯელობა. რაც შეეხება იმ საკითხს, რომელიც თქვენ ახსენეთ, აქ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, მინისტრის მოადგილეებს შორის ფუნქციები როგორ გადანაწილდეს იმდენად მკაფიოდ და ნათლად, რომ ძალიან გამოკვეთილი პასუხისმგებელი პირები არსებობდნენ იმ დაგვარად, რომ თვითონ იმ უწყ
წყების ეფექტურად სტრაფად მუშაობას შეუწყოს ხელი. Ანუ ეს არის მთლიანად იმცირე მთავრობა. ბატონ თამარ, აი არცერთი დამატებითი თანამდებობის შექმნაზე საუბარი არ არის. აი რომ დავაზუსტოთ, აი დამატებითი თანამდებობა არ იქნებაო, ამბობთ, მაგრამ იქნება თუ არა თანამდებობები რომელსაც ერქმევა სახელმწიფო მდივნის თანამდებობა. აი ეს გვაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ გადაგვიწყვეტია ამაზე. დიახ. არ გადაგვიწყვეტია, შეიძლება იყოს ეს მინისტრის, როგორც დღეს მინისტრის მოადგილე ქვია მინისტრის შემდგომ, ასე ვთქვათ, შემდეგ საფეხურს მინისტრის მოადგილეები არიან, მათ შორის გარკვეული გამიჯნა კომპეტენციური ბუნებრივი არსებობს, მაგრამ ვჯელობდით იმაზე, თვითონ უწყებების საქმიანობის ეფექტიანობის გაზრდის მიზნით, ხომ არ უნდა ყოფილიყო აქ ან წმინდათ მათი ფუნქციების კაფიოთ გამოკვეთის კუთხით რაღაცა ცვლილებები განხორციელებული. ჩვენ ამაზე როგორც გითხარით, დღეს არც კი გაგვიგზელებია მსჯელობა, არ ვიცი მოგვიანებით ამ საკითხს საერთოდ დაუბრუნდებით თუ არა, მაგრამ ძალიან ნათლად მინდა გითხრათ, რომ ეს არის მინისტრის მოადგილების დონე, ეს არის. ანუ ეს ეხება ყველა მინისტრის მოადგილეს, ეხება სახელმწიფო მდივანი თუ რომელიმე ერთს გამორჩეულად? არა, არა, ნინო, გეუბნებით, რომ ანუ არ ამაზე არც გაგვიგზელებია საერთოდ. ასე კი, რა თქმა უნდა, წარმომადგენლებმა უთხრა ჟურნალისტებს, როცა გამოვიდნენ გარეთ 200 მოდას. გუშინ იყო ნახსენები უბრალოდ, გუშინ იყო ნახსენები ხომ არ მინისტრის მოადგილეების მას შემდგომ რაც ჩამოვყალიბდებით სამინისტროების შემადგენლობაზე, მთავრობის კაბინეტის შემადგენლობაზე, უკვე შემდეგი შრე, ასე ვთქვათ, აი ამ ეფექტურობის და მცირე მთავრობის ეფექტური და მცირე მთავრობის გარანტირებისთვის და უზრუნველსაყოფად უკვე ქვემოთ როგორ ჩაიშლება უწყებებში ეს ყველაფერი. მხოლოდ და მხოლოდ საუბარი, მთავარი რაც ჩვენ გვაქვს დღეს გადასაწყვეტი არის ის, დაგრჩება 14 სამინისტრო თუ შემცირდება და სამინისტროების რაოდენობა და თუ შემცირდება მაშინ ფუნქციებს როგორ გადავანაწილებთ შემცირებული სამინისტროები და მაშინ როგორ გადავანაწილებთ ფუნქციებს ისე რომ ჩვენ არც ერთი სფერო არ აქვს. დიახ, სწორედ ამას ეხებოდა ჩემი შეკითხვა. ბატონ თამარ, თქვენ ამბობთ თუ შემცირდება 14-დან 11-მდეო. აქამდე ჩვენ ვიცოდით რომ ეს რაღაც მყარი პოზიცია იყო რომ 11 სამინისტრო უნდა ქონოდა საქართველოს. ანუ ამ საკითხზეც არ არის ჯერ გადაწყვეტილება მიღებული, რაიმე აზრთა სხვადასხვაობაა, იყოს 14, იყოს 11 თუ რა კიდე რაიმე სხვა რაოდენობა გაჩნდა, ანუ რაზე. მე მგონი ვთანხმდებით პრინციპში ვთანხმდებით, ეხა დისკუსია როგორც მიმდინარეობდა, მე ვფიქრობ რომ ორი სამინისტრო შემთხვევაში და მე არ დავასახელებ, მე მგონი რომ პრინციპში გუნდი იზიარებს პრემიერ-მინისტრის მოსაზრებებს, ჩვენ ვაგრძელებთ კიდე მსჯელობას. მე ვფიქრობ რომ შევთანხმდებით და 11 სამინისტრომ დედავა კაბინეტი, თუმცა ამ სწორედ ამ საკითხზე ვაგრძელებთ მსჯელობას, იმიტომ რომ ეს ერთი ხელის მოსმით ასეთი საკითხები არ წყდება. თითოეულ უწყება, თითოეულ სამინისტროში უამრავი სფერო არის თავმოყრილი და ჩვენი ამ ცვლილებების მიზანი არის ის, რომ გაფანტული კი არ იყოს სხვადასხვა მიმართულებით მსგავსი კომპეტენციები, რომელიც შემდგომ აფერხებს ამუხრუჭებს, დროში აჭიანურებს და რაღაც პროცესებს და მოსახლეობას უწევს, რომ დიდი ხნის განმავლობაში ელოდოს შესრულებას და აღსრულებას იმ დანაპირების თუ ასე ვთქვათ იმ გადაწყვეტილების, რომელიც მიღებული უკვე იქნა, არამედ პირიქით ეს ყველაფერი ხდებოდეს სტრაფად ეფექტურად და მოხალხეებს კონტროლად მიდის ესარგებელი. როდის ჩამოყალიბდება პრემიერი მინისტრების კანდიდატებთან დაკავშირებით და იმ კონკრეტულ ერთ მინისტრზე თეატრულკიანზე არის თუ არა გადაწყვეტილება უკვე მომწიფებული? ამაზე მსჯელობა არ გქონია, მე ვერ გეტყვით ჩვენ ვიდრე ამ სტრუქტურულ ცვლილებებზე. ჩვენთვის პრიორიტეტი არის ის, რომ მთავრობის შემადგენლობა, ანუ მთავრობაში რა უწყებები უნდა შედიოდეს, ეს სწორად დავალაგოთ. ეხა ამაზე ვართ მთლიანად ორიენტირებული, ამიტომ ანუ სანამ ეს საკითხი ბოლომდე არ ჩამოყალიბდება, არ დასრულდება და სანამ მთავრობა არ შემოიტანს თავის ინიციატივას, გვექნება თუ არა მსჯელობა უკვე პიროვნებებთან, სახელებთან და გვარებთან დაკავშირებით, ამას მე ვერ გეტყვით. მთავრობა სტრუქტურაზე ჩვენ იმიტომ ატარებს პრემიერ-მინისტრი ჩვენთან ამდენ დროს და იმიტომ გვაქვს ამდენი მსჯელობა, რომ ეს არის პარლამენტის გადასაწყვეტი საკითხი და გვინდა რომ წინასწარ მაქსიმალურად მოვთელოთ, ვიდრე პარლამენტში. სწორედ ამიტომ ჩდება კაბინეტ თამარ კითხვა, როგორ წულუკიანზე არ ვაპარაკობთ ამდენი ხნის განმავლობაში, საკმაოდ არ ვილაპარაკი. არა, პირდაპირ გეუბნებით, რომ არ ვილაპარაკია. და მაშინ თუ შეიძლება ვიცოდეთ თქვენი პირადი პოზიცია როგორც ერთი დეპუტატის ამ კონკრეტულ კანდიდატურასთან დაკავშირებით, თუ არის ამის შესაძლებლობა? კი ბატონო, წინადადებას დავასრულებ უბრალოდ
უბრალოდ ანუ ჩვენთვის რა ვინაიდან პარლამენტის კომპეტენცია არის თავრობის სტრუქტურის კანონის მიღება შესაბამისად ჩვენ ამას უთმოთ მთელ ყურადღებას მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა უკვე და რომელ პირს არჩევს პრემიერ-მინისტრი თავის გუნდში თავის კაბინეტში ეს უკვე მისი კომპეტენცია და პარლამენტი მთლიანად უცხადებს ნობათ და არა ცალცალკე მინისტრებს ამ მე მგონია რომ ალბათ ამაზე თქვენ ქნება მოგვიანებით ჯდელობა მაგრამ ჯერჯერობით არ გქონია იმიტომ რომ ჩვენთვის პრიორიტეტი ის არის რაც გითხარით რა შეეხება თქვენს კითხვას მე თავს შევიკავებ ამაზე გაბატონ თამარდა ბოლო შეკითხვას დაგისვამთ აი სტრუქტურაზე რადგან პერსონალურ საკითხებზე დღეს არ ვსაუბრობთ სტრუქტურასთან დაკავშირებით აი 13 სამინისტრო დარჩება 12 თუ რამდენიც დარჩება ხო ამას ჩვენ შევიტყობთ მაგრამ აი გადალაგებას ვახდენთ რო თქვით გვაინტერესებს ამ ყველაფრიდან საკადრო საკითხებსთან რა შემხებლობა ექნება და საბოლოო ჯამში რაც მოსახლეობას ასევე აინტერესებს ეს არის თანხა დაიზოგება თუ არა თანხა მცირე მთავრობის კონცეფციის შედეგად ჩვენ უფრო ნაკლებს დავხარჯავთ თუ არა მთავრობის შენახვაზე პირდაპირი პრიორიტეტი თანამშრომლების შემცირება არ არის პირდაპირ გეტყვით და ჩვენ არ ვფიქრობთ რომ ამ ეტაპზე ანუ რაც პრიორიტეტი უნდა იყოს თანამშრომლების შემცირება სახელმწიფო სტრუქტურებში თუმცა როგორც პრემიერ-მინისტრმა ჩვენ აგვიხსნა და დაგვისაკუთრა და ამისი დამადასტურებელი ბევრი ინფორმაციაც მოგვაწოდა ამ მცირე მთავრობის ამ კონცეფციის განხორციელების პირობებში სახელმწიფოს ეკონომიკურ ზრდასთან ერთად წლებთან ერთად უთავისუფლდება თანხები რომელიც შეუძლია მიმართოს სოციალური მიმართულებით რა თანხა დაახლოებით თუ არის თქვენთვის ცნობილი თუ არის ეს დათვლილი იმიტომ რომ ბევრი დრო არ დარჩა ახალი მთავრობის დამტკიცებამდე ჩვენ მე რაც მოვისმინე დაახლოებით იყო 120 მილიონზე წლიურად საუბარი თუმცა ეს არის მიახლოებული თანხა ზუსტად მადლობთ თამარ ჩუგოშვილი ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ვიცე სპიკერი პარლამენტის ჩვენ დღეს ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით მადლობთ Диана Трапайце. Вахо Санаия. Нино Жижилашвили.